თქვენ როგორც მოგეხსენებათ ბათუმი რივიერა სურს რომ ბათუმში გარკვეული პროექტის განხორციელება არის საზოგადოების ძალიან დიდი ინტერესი არის მოქალაქეთა ძალიან დიდი ნაწილი ვინც აღნიშნულ პროექტს უჭერს მხარს არის მოქალაქეთა ნაწილი რომელიც აღნიშნულ პროექტს არ უჭერს მხარს ამიტომ ჩვენ სანამ საჯარო განხილვა მოხდებოდეს მერის მიერ მანამდე ჩავთვალეთ ჩვენ მიზანშეწონილად მრჩეველთა საბჭოსთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება რომ საკრებულოს კიდევ ერთხელ გაეკეთებინა საჯარო განხილვა დაინტერესებული პირებისათვის ჩვენ მოვიწვიეთ კომპანიის წარმომადგენელი განცხადება გაკეთდა საჯაროდ და იცის ყველა დაინტერესებულმა პირმა რომ დღეს ხდება საჯარო განხილვა და დღეს მე მინდა რომ დღევანდელი შეხვედრა წარიმართოს ხვაურის და ხვამაღალი ყვირილის გარეშე კითხვა-პასუხის რეჟიმში და მე მინდა რომ დღეს ყველა მოქალაქეს ვისაც კი სურვილი აქვს რომ დასვას კითხვა ან გამოთქვას თავისი მოსაზრება კონდეს საშუალება რომ დააფიქსიროს თავისი აზრი ამიტომ მე სხდომას შეხვედრას გავაგრძელებ ბოლო მსურველის სანამ არ ამოიწურება ყველა კითხვა-პასუხი და არ გამოითქვა მათი მოსაზრება ჩვენ ჩავთვალეთ რომ მომხსენებელს ძირითად მომხსენებელს მივცეთ მაქსიმუმ 20 წუთი მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარეს 10-15 წუთი და კითხვის დასმა ან მოსაზრების გამოთქვა 3 წუთი გონი საკმარისი იქნება რომ შევთანხმდეთ ამ რეგლამენტზე მე ვფიქრობ რომ კითხვა-პასუხის შემდეგ რომ ამოვწუროთ ბატონო ლაშა ძირითად აქცენტებს გვეტყვის ეხლა ეს დიდი ხანი ამ თემაზე არის საუბარი ძალიან ბევრი მასალა იბეჭდება პრესაში არის ტელევიზიით კამათი მან თვითონ იცის რომ რაზე გააკეთოს მე ესე ვთვლი მთავარი აქცენტები ამიტომ მე ვთვლი რომ თუ თქვენ 20 წუთში უნდა ჩაეტიოს მაშინ თქვენ თანხმობით მე სიტყვას მივცემ შეფესე ბათუმ რივიერას წარმომადგენელს ბატონ გოგა კაპანაძეს დიდი მადლობა გიორგი კაპანაძე ბათუმ რივიერას დირექტორი გახლავართ და არ მოგიდგენთ მოკლედ ინფორმაციას იმის შესახებ თუ რას წარმოადგენს ეს პროექტი და ასევე იმის შესახებ თუ რა მოსაზრებები გამოითქვა ამ პროექტის საწინააღმდეგოდ და ჩვენი არგუმენტები დავიწყოთ ესე იგი ეს არის ახლა ეკრანზე არის მის ეკრანზე თქვენ ხედავთ გენგეგმას, რომელშიც მოყოლილი არის ჩვენ ხელთ არსებული 6 ჰექტარი, რომელიც 2006 წელს ღია აუქციონზე ვიყიდეთ და აუქციონის მოგების შედეგად კიდევ ვალდებულება ჰქონდა, რომ სახელმწიფო ვალდებულებები გაგვესტუმრებინა, რომელიც ჰქონდათ ამ ტერიტორიაზე და ჯამში $10 მილიონი დაგვიჯდა 2006 წელს, რომელიც იმდროინდელი საბაზრო ფასზე მაღალი ღირებულებაც იყო კიდევ. ამის გარდა აქ არის 2 ჰექტარი ეგრეთ წოდებული ჭაჭა-თაუერის ტერიტორია, რომელიც რა თქმა უნდა სახელმწიფოს ტერიტორია და რჩება სახელმწიფოს ტერიტორიად. უბრალოდ ჩვენ გერგეში მაინც შევიყვანეთ ეს ტერიტორია, იმიტომ რომ გვინდა რომ კეთილ მოვაწყოთ, იმიტომ რომ ეხლა რომც გავიდეთ, აი ეხლა ტურისტული სეზონია, არავინ ამ იმაზე რა ქვია ტერიტორიაზე რეკრეაციულ ზონაში არ სეირნობს და არ იყენებს ამას დანიშნულებისამებრ. დგას შუაში ერთი უფუნქციო შენობა, არც კამია, ხეების ნაკლებობა, ჭრილი არ არის და გამოუყენებელი ტერიტორია არის. ამიტომ შევიყვანეთ ეს. გარდა ამისა არის კიდევ დაახლოებით 1 ჰექტარი ტერიტორია სახელმწიფო საკუთრება ასევე, რომელიც ჩვენ გვაქვს გადმოცემული საინვესტიციო ვალდებულებით ვართ რომ $3 მილიონი ინვესტიცია განვახორციელოთ და თანამედროვე სტანდარტების იახტ-კლუბი შევქმნათ აქ. უბრალოდ საქმე იმაშია რომ $3 მილიონი ამას ვისაც არ ეყოფა ამ თანამედროვე იახტ-კლუბის შექმნას
მაგრამ ჩვენ ამაზე წავედით, იმიტომ რომ ეს იახტ-კლუბი სასარგებლოა როგორც ჩვენი პროექტისთვის, ისე ზოგადად ბათუმისთვისაც და აჭარისთვისაც, იმიტომ რომ დღეს თანამედროვე იახტის მიღება უბრალოდ შეუძლებელია ამ იახტ-კლუბში, იმიტომ რომ არ არსებობს შესაბამისი ინფრასტრუქტურა. და ამ პროექტის განხორციელების შემდეგ მივიღებთ მაღალშემოსავლიანი ტურისტების იმ სეგმენტს, რომელიც დღეს უბრალოდ დაკარგული გვაქვს ამ ინფრასტრუქტურის არარსებობის გამო. ასევე თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ ესე წყლის სარკე შევყავს ჩვენ ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებული ხელოვნური ლაგუნა, რასაც ჩვენ ამას ვეძახით, რომლის გარშემოც იქნება სარეკრეაციო ზონა, კაფეები, რესტორნები და ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ ეს პროექტი იქნება ბათუმში ტურისტების თუ გართობის მთავარი თავშეყრის ადგილი. ჩვენ გვაპირებთ აქ 5 შენობის განთავსებას, თავდაპირველად თქვენ გახსოვთ ბატონ სულიკო, რომ ჩვენ მქონდა 6 პირველი გერგერო შემოვიდანთ 6 შენობა იყო. ისიც აკმაყოფილებდა ჩემი აზრით ყველა სტანდარტს, მაგრამ მუნიციპალიტეტთან მოლაპარაკების შემდეგ ჩვენ წავედით და ამ დათმობაზე და ერთი შენობა ამოვიღეთ. ამ 5 შენობიდან 2 იქნება სასტუმრო, იქნება კონვენციის ცენტრი 5000 კვადრატულიანი მინიმუმ, რომელიც ერთდროულად მიიღებს 2000-დან 2500-მდე დელეგატს. ეს კონვენციის ცენტრი იქნება განკუთვნილი სხვადასხვა ფუნქციებისთვის, შეიძლება გამოფენის მოწყობა, იქნება ეს რაღაცა ავტოშოუ თუ სხვა ტიპის გამოფენა, იქნება ეს კონცერტი, იქნება ეს რაღაცა სპორტული შეჯიბრი თუ ასე შემდეგ. ეს რაც გვაძლევს ჩვენთვის ეს საკმაოდ რენტაბელობის თვალსაზრისით კონვენციის ცენტრი ყველაზე ნაკლებ მომგებიანია იმ კომერციული ფუნქციებიდან, რაც შეიძლება ამ ტერიტორიაზე განთავსდეს, მაგრამ ეს გჭირდება იმისთვის, ისევ იმავე როგორც ჩვენ პროექტს, ასევე ჩემი აზრით ბათუმსაც და აჭარასაც, რომ ტურისტული სეზონი გახანგრძლივდეს. შესანიშნავი მაგალითია კანი, სადაც ესეთი პალასტე ფესტივალი არსებობს, უფრო მასშტაბურია და 40000 დელეგატს იტევს ის. მაგრამ მაგალითისთვის მოვიყვან, რომ ეს პრაქტიკულად მთელი წელი სეზონი აქვს იქა, იმიტომ რომ ყოველ თვეში რაღაცა ღონისძიება ტარდება, კინოფესტივალი, რეკლამის ფესტივალი, უძრავი ქონების გამოფენა და ასე შემდეგ. და ამით ისინი ახერხებენ, რომ ტურისტული სეზონი მუდმივად კონდეთ და ჩავარდნის გარეშე. რა შეიძლება ითქვას ამ პროექტზე, ესე იგი ის რომ ჩდება $1 მილიარდზე მეტი, დღევანდელი კურსით კიდევ უფრო მეტი იქნება, მაგრამ ამის გარდა დასაქმდებიან როგორც მშენებლობის ეტაპზე, ასევე ექსპლუატაციაში შესვლის შემდგომ 1000 ადამიანზე მეტი, $7 მილიონი ყოველწლიურად აჭარის ბიუჯეტში შევა მხოლოდ ქონების გადასახადის სახით, $3 მილიონი შევა აჭარის ბიუჯეტში საშემოსავლო გადასახადის სახით და ცენტრალურ ბიუჯეტში DGG-ზე აღარ ვისაუბრებ. ეს არის ერთი, აი ამ 5 შენობიდან ჩვენ ახლა ვმუშაობთ მხოლოდ ერთის არქიტექტურაზე, აი ეს პირველი შენობა, რომელიც პირველ ეტაპზე ჩვენ ვამუშავებთ იახტ-კლუბის ტერიტორიას, ამ შენობას და ლაგუნას. და აი ესეთი არის კონცეფცია ამ არქიტექტურის. დანარჩენი შენობები უბრალოდ ჩამქრალია, იმიტომ რომ ეს არ არის არქიტექტურა, ეს არის მასინგი და უბრალოდ საერთო ამ ყველა შენობას ექნება ის, რომ იქნება ვერტიკალური მწვანე ფასადი, გამწვანდება ვერტიკალურად. ეს არის ახლობთ რაც არქიტექტურაზე უნდა მეთქვა, მაგრამ ჩვენ ეხლა რადგან გერგეს ეტაპზე ვართ, საერთოდ არქიტექტურის განხილვა არის არ არის დღის წესრიგში. არქიტექტურის განხილვა ეს არის უკვე პროექტის შეთანხმების ეტაპი და მაგაზე მოგვიანებთ. ეხლა რაც შეეხება ამ ტერიტორიის ისტორიულ ანალიზს, ჩვენ გავუკვეთეთ ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის კვლევა, ხელოვნებაცოდნეს, რომელმაც მოგვაწოდა, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ბრალდებები ისმოდა ასრულიად აბსურდული, რომ ვითომ ბურუნთაბიას ციხე ჩვენ დავანგრიეთ, რაც აბსურდია, რა თქმა უნდა. ჯერ ერთი ბურუნთაბიას ციხე კი ქვია, მაგრამ რეალურად ეს იყო მიწაყრილი, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოს თურქებს ეკავა და მე შემდეგ რუსებმა ჩამოართვეს და აი ერთადერთი იმიჯია, რომელიც ბურუნთაბიას ასახავს, დანარჩენ რუკებზეა გამოსახული, რომელსაც ყველაფერს გაჩვენებთ, ეს არქივიდან ამოღებული მასალაა აჭარის და მეტი ინფორმაცია აჭარის არქივში უბრალოდ არ მოიპოვება ამთანავ. ხო, ეს არის აქეთ რუკაზე ნახავთ ბურუნთაბი, მიწაყრილი როგორი იყო. შემდეგ ეს არის უკვე 1900 წლები, როდესაც რუსები დაეპატრონენ და ეს არის სამხედრო ყაზარმები. ეს არის ოფიციალური რუკა, რუსეთის იმპერიის დროინდელი.
ეს უკვე 50-იანი წლებია და აქ ხედავს რა თქვენ განაშენიანებას სტადიონი გაკეთდა შენობა დგას დღეს თეთრი კარტონზეც სასტუმრო სტადიონი და აი ამ ტერიტორიაზე უკვე იწყებოდა გემსარემონტო ქარხნის და ეგრეთ წოდებული ბარაკების დასახლების მშენებლობა რომლებიც გვიან 70-იან წლებამდე არსებობდა. აი ეს არის უკვე ფოტო 60-70-იან წლების მიჯნაზე გადაღებული სამწუხაროდ იმ ტერიტორიის ფოტო არ არის, რომ ნაცილი არის მოყვანილი იმ ტერიტორიიდან, აი ეს არის ის ბარაკები სწორედ რაც იქ იყო. და ეს უკვე ჭაჭათაუერის ტერიტორია, აქეთ ხარის რასაც ხედავთ. გარდა ამისა, ხო ეს უკვე 2004 წელია არხან აბაშიძის მმართველობის პერიოდი, სადაც უკვე დაიწყო განაშენიანება, ეგრეთ წოდებული რივიერას განაშენიანება, თქვენ ხედავთ რომ პერიმეტრზე მოშენებულია ჩვენი ტერიტორია და აქ ისედაც რაღაცა საწყობები და სხვა რაღაცა გაურკვეველი ფუნქციის ნაგებობები იყო. ამდენს იმიტომ ლაპარაკობ ამაზე, რომ როდესაც ამბობდნენ რომ აი საჯარო სივრცე შეუნარჩუნოთ მას რა ქვია ბათუმს, ეს ტერიტორია არასოდეს საჯარო სივრცე არ ყოფილა, არასოდეს. აი ესეთი მშენებლობა იყო, მაშინ ეს დაუმთავრებელი მშენებლობა იყო და შემდეგ 2005-6 წელს დაინგრა და ჩვენმა კომპანიამ იყიდა ღია აუქციონზე მეორე ფაზა. ეხლა გადავიდეთ ეგრეთ წოდებული აი რაღაცა ოპონენტების მხრიდან ისმის ხოლმე რომ 2013 წელს გაერომ გამოიკვლია ეს საკითხი და აი აქ გაყუთრებული მაქვს ერთი წინადადება. 360 გვერდიანი კვლევა აქვს შედი და მხოლოდ ეს ერთი წინადადება ეხება ჩვენ ტერიტორიას, რომელიც ამოწევა ის საფრთხესთან აკავშირებს ბათუმის ტერიტორიაზე გავასწრაფოდნენ საკუთარ შენობა, რომელსაც ის სიმძიმეს შეიძლება ვერ გაუძლოს კონფის აღთან აკავშირებს ის ანიმის საფრთხეში გასწრებულმა სანაპირო ზოლმა. ესე იგი, ეს ჯერ ერთი უნდა გითხრათ, რომ ეს არ არის გაეროს კვლევა. გაერო ამას აფინანსებს და აგერ პირველი გვერდი არის გამოტანილი აქ, სადაც გარკვეული წერია, რომ ცდილობებს გამოსვლის გამოთქმული მოსაძებელთა ავტორისეულია და შეიძლება არ ასახავდეს გაეროს განხილვის პროგრამის თვალსაზრისით. და აი ავტორები კიდე აქ არის ჩამოთვლილი, ეს არის ძირითადად ქართული სამინისტროები და მხოლოდ ერთი აბზაცი, რომელიც გაურკვეველია, რა კვლევებს ეკუთვნოდა საერთოდ, ეკუთვნოდა თუ არა რამე კვლევებს და უბრალოდ ვიღაცის მოსადრება და შეიძლება სიტყვა ამას ნიშნავს, რომ არ არის ხალხი დარწმუნებული, არ არის ნაკვლევი, თუ ვინმე მეტ ინფორმაციას მომაწვდის ძალიან დამავალეს, მაგრამ სწორედ ამ რისკის გამოსარიცხად ჩვენ თვითონ ვართ პირველ რიგში დაინტერესებულები, რომ არ ავაშენოთ მილიარდი ინვესტიცია და მერე ის ზღვაში არ ჩავიდეს, ხო? ამიტომ ჩვენ მოვიწიეთ კოლისელი ეგეთი კომპანია არის იტალიური, რომელიც ძალიან გამოცდილი კომპანია არის და კოლისელზე გადავალ ძალიან გამოცდილი კომპანია არის ეს კოლისელი, რომელსაც მონაწილეობა მიუღია უამრავ პროექტში, არიან ინჟინერები, ჰიდროლოგები და გეოლოგები და აერთიანებს ძალიან ბევრი ინჟინერი ყავს და მონაწილეობა მიუღიათ ვენეციის ძველი პორტის რეაბილიტაციაში, ახალი პორტის მშენებლობაში და უამრავ პროექტში, მათ საიტზე შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ ყველაფერი. ეს ყველაფერი საჯარო ინფორმაციაა და გამოვიკვლიეთ ერთი სიტყვით ეს საკითხი და დაადგინდა ამ ადამიანებმა შეისწავლეს ბათიმეტრია ზღვის ფსკერი გამოიკვლიეს ამის ვიდეოებიც არსებობს კუნთავები როგორ ჩადიან როგორ იკვლევენ ამ ტერიტორიებს შეისწავლეს გეოლოგია შეისწავლეს გეოტექნიკური ანალიზი და ასე შემდეგ უამრავი ძალიან მოცულობითი მასალა რომელიც შემიძლია გავასაჯაროს ნებისმიერ სურვილს გაუგზავნო და დაადგინეს რომ არანაირი რისკი ამის შესახებ არ არსებობს მე შემიძლია ამონაირდებიც მოვიყვანოთ ამ დასკვნიდან და ანუ ეს რისკი ბუნებრივია რომ პირველ რიგში ჩვენ გვაინტერესებდა ამიტომ დავხარჯეთ ამ კვლევაში $100,000 და გამოვარკვიეთ რომ შესაძლებელია მშენებლობა და იმიტომ დებთ და იმიტომ რისკავთ თორე ხა ბიზნესი რაციონალური რა თუ დგება ყველა საკითხს და არ შეიძლება რომ ეხა მილიარდი ლარი ჩადოს იმაში რა ქვია პროექტში რომელიც შეიძლება განადგურდეს ცოტა ხანში ამიტომ ეს პირველ რიგში ჩვენი ინტერესია და ეს არგუმენტად არ გამოდგება ეხლა რაც შეეხება ისტორიულ ზონას აქ ლაპარაკი იყო რომ ეს არის ისტორიული ზონა და აქ მშენებლობა არ შეიძლება ეს არის ორივე ტყუილი ჯერ ერთი ეს არ არის ისტორიული ზონა ბათუმს ჯერჯერობით არ მიუღია არ დაუმტკიცებია ისტორიული ზონა მეორე რომც იყოს ისტორიული ზონა ეს არ ნიშნავს რომ აქ მშენებლობა არ შეიძლება
და მე ვაცხადებ, რომ ეს პროექტი იმ კანონის მოთხოვნებსაც აკმაყოფილებს, რომელიც განსაზღვრავს თუ რა შეიძლება და რა არ შეიძლება ისტორიული დაცვის ზონაში. პირადად მე თუ მკითხავთ, ეს ისტორიული ზონა არც უნდა იყოს და აი რატომ? აქ არის ამ 37 მუხლი კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონიდან, რომელიც განსაზღვრავს თუ რა უნდა იყოს ისტორიული ზონა და პირველივე მუხლში ვკითხულობთ, რომ ისტორიული განშენების დაცვის ზონას განისაზღვრება ტერიტორია, სადაც გამოვლენილია ძეგლების და კულტურული მემკვიდრეობის სხვა უძრავი ობიექტების დიდი კონცენტრაცია და ჩვენ ტერიტორიაზე არის ტრიალი მინდორი, არანაირი კონცენტრაცია იქ ისტორიული ძეგლების არ არის. კი ბატონო, დავუშვათ ცოტა გავზარდოთ ტერიტორია და 9 ჰექტარს თუ გავზდით, დავუშვათ 15 ჰექტრამდე და მოვიცავთ შუქურას და მოვიცავთ იმ შენობას, რა ქვია, პორტის, გამოვა, რომ სადღაც 15 ჰექტარზე ორი ისტორიული დაცვის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ძეგლია. ეს ვერანაირად ვერ ჩაითვლება მაღალ კონცენტრაციად, იმიტომ რომ იგივე 15 ჰექტარი დავუშვათ აი აქ რომ მოვნიშნოთ, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, მინიმუმ 60 ისტორიული ძეგლი აი ეს არის დიდი კონცენტრაცია. შესაბამისად, ეს ჩემი აზრია, მაგრამ 2006 წელს გეოგრაფიკმა ასე ჩათვალა საჭიროდ, მე მქონდა მათთან რამდენჯერმე საუბარი, თვითონ თქვეს, რომ ერთი და იგივე კვალიფიკაციის ორმა ორგანიზაციამ შეიძლება რაღაცა ტერიტორია ჩათვალოს, რაღაცა ტერიტორია არ ჩათვალოს. თუმცა ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ იგივე გეოგრაფიკს სწორედ აი ამ აჟიოტაჟის შემდეგ ჩვენმა არქიტექტორებმა მიმართეს შეკითხვით, თუ რას ფიქრობდნენ ისინი ამ პროექტის შესახებ და აგერ აგვაქვს წერილი მათი და თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ სურვილს კითხოთ, რომელიც ადასტურებს, რომ ეს პროექტი არ ფარავს მიმდებარე არსებული კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ობიექტები და ჩამოთვლილია ეს ობიექტები ფიზიკური დაცვის ზონებზე და ითვალისწინებს ვიზუალური დაცვის არეალს. შემდეგ, აი ეს ჰიდროლოგიური დასკვნა, რომელზეც მე ლაპარაკობდი, ეს არის ის კომპანია, ეს არის ის პროექტების ჩამონათვალი, რომელშიც ისინი იღებდნენ მონაწილეობას და საიტი, მოცემული გვაქვს საიტი და ეს პრეზენტაცია შემიძლია გავგზავნოთ და საიტიც ნახონ. და აი რა წერია ამ დასკვნებში. ესე იგი, კონსულტანტმა შეისწავლა ნიადაგი, რომელზეც უნდა განთავსდეს დაგეგმილი პროექტი და მისი მახასიათებლების მიხედვით დადგინდა, რომ ნიადაგის პირობების გათვალისწინებით კომპანიის მიერ დაპროექტებული საძირკვლის სისტემა, ანუ 1 მეტრზე მეტი ხიმიჯების გულისხმობს ეს სისტემა, შეესაბამება დადგენილ სტანდარტს. ჩვენი ხიმიჯები ამაზე მინიმუმ 20%-ით უფრო განიერია, მეტრი და 20-ია ყველაზე პატარა ხიმიჯი, რომელიც კოშკის ქვეშ დგება. ეს ამონარიდები, მათი ციტატებიც გვაქვს, მაგრამ უფრო ვრცელი მასალა, ვისაც დაინტერესებს, შეგვიძლია მივცეთ თავისი დანარჩებით და ასე შემდეგ. შემდგომ 2018 წელს ჩატარდა სეისმური რისკების ანალიზი. რათა განსაზღვრულიყო გაწყლოვანების რა რისკი არსებობს საპროექტო ტერიტორიის ფარგლებში. გაწყლოვანება რას გულისხმობს? ეხლა რო აგიხსნათ რა, როდესაც ჩვენ ესეთი ტიპის ნიადაგებია და რა თქმა უნდა რთული ნიადაგია, როცა ზღვასთან ახლოს აშენებ, წყლის მასები არის მიწის ქვეშ და მიწისძვრის დროს, სერიოზული მიწისძვრის დროს გაწყლოვანება შეიძლება მოხდეს და შეიძლება რაღაცა მასა შენობების წყალმა ჩაიტანოს. ესეთი რისკები ზოგადად არსებობს, მაგრამ ეს შევისწავლეთ და ესე იგი სამი მეთოდით, სააპრობირებელი მეთოდით დაადგინეს, რომ არსებული პირობების გათვალისწინებით მიწისძვრის დროს ნიადაგის გაწყლოვანების რისკი უმნიშვნელოდ ითვლება და არ წარმოადგენს საფრთხეს ტერიტორიის ათვისებისთვის. შემდეგი იმის გათვალისწინებით, რომ ბათუმში 99 წელს მიწისძვრის შედეგად ზღვაში მოხდა ინერტული მასალების ჩამოშლა და მე ეს კვლევა მთლიანად მაქვს, რა თქმა უნდა, წაკითხული და თურმე ეს არის ციკლური პროცესი, იმიტომ რომ ეს ინერტული მასალები მდინარეებში ჩამოაქვს, გროვდება და ჩვენ ვიცით, რომ აქ კანიონი არის ახლოს იმ ტერიტორიასთან წყლის ქვეშა და სწორედ ეს კანიონი რო არის, მაგიტომ გაჩნდა ბათუმი აქ, ნუ გემებს შეეძლოთ ადვილად მოსვლა. ხო? ესე გამოიკვლია საპროექტო ტერიტორიის გეოლოგიური და გეომორფოლოგიური მდგომარეობა, მათ მოგვცეს დასკვნა განმეორების შემთხვევაში რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს იმავე მოვლენას ჩვენი კომპანიის დაგეგმილ საქმიანობაზე. ანალიზის შედეგად მათ დაადგინეს, რომ ინერტული მასალების ჩამოშლას არანაირი გავლენა არ ექნება სანაპიროსთან ყველაზე ახლოს მდებარე კოშკის საძირკვლის სისტემაზეც კი, რადგან ის დაშორებულია სანაპირო ზოლისგან 150 მეტრით, ყველაზე ახლოს მდებარე შენობაზე ლაპარაკი. მეორეს მხრივ,
კონსულტანტმა დაადგინა, რომ ბათუმი რივიერას აშენების შედეგად ტერიტორიაზე დატვირთვის ზრდა ვერ იქნება ინერტული მასალების ჩამოსვლის მაპროვოცირებელი ფაქტორი. ანუ ჩვენ მშენებლობაც არ გამოიწვევს ის ჩამოშლები, როგორც გითხარით, ციკლურია და ინერტული მასალების დაგროვის შედეგად პერიოდულად ხდება და მაპროვოცირებელი ამის შეიძლება იყოს მიწისძვრა და არა ჩვენი მშენებლობა. ბოლოს ლაგუნას მშენებლობას არ ექნება უარყოფითი გავლენა პროექტის ფუნდამენტის სიმტკიცეზე, იმის გამო, რომ კოშკებს გაუკეთებად ხიმიჯები დიდ სიღრმეზე და ეს სიღრმე 53 მეტრზე მეტი არის, მინიმუმ 53 მეტრიანი ხიმიჯებია. დიდ სიღრმეზე, რაც უზრუნველყოფს დატვირთვის გადატანას ფუნდამენტის ღრმა ფენებზე. ასევე, რადგან ლაგუნას ზღვის ნაწილით დაუკავშირდება ახალი არხის საშუალებით, იგი არ მოახდენს არავითარ უარყოფით გავლენას ბათუმის კორცხის მორფოდინამიკაზე, შესაბამისად არსებულ სანაპირო კედელსა და კანიონის სტაბილურობას საფრთხე არ შეექმნება. და მე უნდა გითხრათ, რომ ეს ლაგუნა, ეხა ლაგუნას ამას ჩვენ ვარქმევთ, იმიტომ რომ რაც მარკეტინგული ხრიკიც არის ერთგვარი და ეს არის ამაზე ორჯერ დიდი აუზები აქვს მაგალითად თურქეთის სასტუმროებში ეს უბრალოდ ზღვის წყლით აუზი რო წარმოიდგინოთ, რომლის სიღრმე არის 2.5 მეტრი. აი სულ ამაზეა ლაპარაკი რა. ეხლა რაც შეეხება სამართლებრივ მოსაზრებას, იქ იყო რომ აი რატო არ ატარებთ გეზეშეს, რატო არ არის სკრინინგის პროცედურა და ასე შემდეგ. ესე იგი, ჩვენ მოქმედებთ კანონის სრული დაცვით. როგორც გარემოს დაცვის სამინისტროს წერილი გვაქვს, რომ შევისწავლეს საკითხი და არ საჭიროებს, იმიტომ რომ კანონი განსაზღვრავს რა შემთხვევაში საჭიროებს და რა შემთხვევაში არ საჭიროებს. თუმცა ისიც უნდა გითხრათ, რომ სკრინინგი და გეზეშე ჩვენთვის უფრო იაფი იქნებოდა, ვიდრე აი ამ იტალიელი ინჟინრების მომსახურება და იმაზე ნაკლებ პროცედურებს ჩაატარებდნენ, ვიდრე ამ ხალხმა ჩაატარეს. ეს არის დენტონსის დასკვნა, რომელიც ადასტურებს თუ რა მოვალეობები აქვს როგორც მუნიციპალიტეტს, ისევ კომპანიას და საჭიროებს თუ არა. დენტონსი არის საერთაშორისო იურიდიული კომპანია, ეს დასკვნა საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა, რომელმაც აი ეს დასკვნა გაგვიკეთა და ეს ინფორმაციაც ნებისმიერ სურვილს შემიძლია მევაწოდო. პრინციპში სულ ეს იყო, მე მზად ვარ უპასუხო თქვენ შეკითხვებს თუ კი გაქვთ. მადლობა. ეხლა მინდა ვთხოვო მე ბატონებო რომ იცოდეთ 9 ადამიანი მყავს ჩაწერილი, გავყობი ამ რიგითობას, რა სიასწრამოდიერი მყავს, მაგრამ ჯერ მე მინდა ვთხოვო ჩვენი საკრებულო ჩევალთა საბჭოს თავმჯდომარეს ქალბატონ თეონას. მადლობა. მოგესალმებით, თეონა დიესამიძე, საკრებულოს მრჩეველთა საბჭო, ამავდროულად წარმოადგენ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრს. ბატონო გიორგი, თქვენთან მაქვს რამოდენიმე შეკითხვა და მოსაზრებასაც ჩამოვაყალიბებ თუ შეიძლება. 2018 წლიდან მუდმივად მიმდინარეობს როგორც ღია, ასევე დახურული შეხვედრები, ხო, იგივე თქვა იმ ადამიანებთან, ვინც აპროტესტებს თუ გამოთქვამს გარკვეულ შენიშვნებს რივიერას მშენებლობასთან დაკავშირებით. აგრეთვე ხვდებით სხვადასხვა, როგორც თქვენ თქვით, ექსპერტებს, სპეციალისტებს და ასე შემდგომ. მაინტერესებს ამ შეხვედრების განმავლობაში რა მოსაზრებებიც გაჟღერდა, რა რეკომენდაციებიც ესე წარმოადგინა საზოგადოების ნაწილმა. გაითვალისწინეთ თუ არა რომელიმე მათგანი აღნიშნულ პროექტში და ამაზე თუ შეიძლება რომ დავასრულებ ბოლოს რომ გამცეთ პასუხი. თქვენ არაერთხელ ახსენეთ რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ამ პროექტის მშენებლობის პროცესში. საინტერესოა, მაშინ თუ არ არის არანაირი ხარჯებთან დაკავშირებული, გაცილებით იაფია, რატომ არ ესე ვთქვათ, იღებთ შენიშვნებს, რატომ არ უგდებთ ყურს საზოგადოების შეშფოთებას და რატომ არ კეთდება აღნიშნული დოკუმენტის წარმოდგენა. ჩვენ ეს შეკითხვები არა მარტო თქვენთან გვაქვს, არამედ გვაქვს იგივე
ასევე ბუნებრივია გარემოს დაცვის სამინისტროსთანაც და ზუსტად გუშინ გავხსოვდა. ანუ კითხვა არის რატომ დავაზუსტებოდი, რატომ არ ვაკეთებთ გეზეშეს და სკრინინგს, მაგას მეკითხები? არა, რატომ ფიქრობთ, რომ არ არის აუცილებელი გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის წარმოქმნა? მაშინ, როდესაც არსებობს, იგივე თქვენ და არაერთი ადამიანი უგულებელყოფს, ასე ვთქვათ, იმ კვლევას, რაც გაეროს დაფინანსებით ჩატარდა და რაც მინდა გითხრათ, რომ არის აჭარის კლიმატის ცვლილებების სტრატეგია და ეს სტრატეგია წარდგენილია გაეროს სამდივნოში. ეს არის ოფიციალური დოკუმენტი საქართველოს მესამე ეროვნულ შეტყობინებას წარმოადგენს გაეროს კლიმატის ცვლილებების სამდივნოში და ამ დოკუმენტით ხელმძღვანელობთ უკვე არაერთი მასშტაბური, ესე ვთქვათ, მშენებლობების პროცესში, თუნდაც ავიღოთ ის, ესე ვთქვათ, პროცესები, რაც აზიის განვითარების ფონდი ატარებს, ეს არის სანაპირო ზოლის დაცვის სტრატეგია, ხომ? ზუსტად ამ დოკუმენტით სარგებლობს, მინდა გითხრათ და რატომ არის ეს დოკუმენტი ასე საქილიკო და ასე ეჭვის ქვეშ დასაყენებელი, დღემდე გაურკვეველია, იმიტომ რომ ამაზე გაცილებით დიდხანს მუშაობდნენ ვიდრე იტალიელი ექსპერტები, ხო? ამაზე გაცილებით მეტი ადამიანი მუშაობდა, მეტი ექსპერტი და მეტი სპეციალისტი იყო ჩართული ამ პროცესებში და ეს არ იყო ზედაპირული კვლევა, ეს იყო გაცილებით მასშტაბური და გაცილებით შინაარსობრივი. იმიტომ რომ არა მარტო შეისწავლეს ნიადაგი, არამედ შეისწავლეს ყოველ შემთხვევაში თქვენმა სპეციალისტებმა, როგორც თქვენ ქვით, შეისწავლეს ნიადაგი, ხომ? და აღმოჩნდა, რომ გაუძლებს აღნიშნული კონცხი მშენებლობას. დიახ, შეიძლება გაუძლოს, ჩვენ ამას არ უარყოფთ, რომ შეიძლება მართლაც აიტანოს აღნიშნულმა კონცხმა ეს მრავალსართულიანი შენობები, მაგრამ რაზე დაყრდნობით შეისწავლეს ანუ ნიადაგის ქვეშ არსებული სიტუაცია. რა თქმა უნდა, შეისწავლეს ნიადაგის ქვეშ არსებული სიტუაცია. ეს მუდმივად ყველა ბათუმელმა ვიცით, რამდენად საშიში და დინამიური კონცხია, ხომ? აქ შეიძლება არა მარტო მშენებარე კორპუსები იყოს საშიში, არამედ რეკრეაციული ზონის მოწყობაც კი საშიში იყოს, შესწავლის გარეშე, რა თქმა უნდა, სათანადო შესწავლის გარეშე. იმიტომ რომ ეს არის ძალიან გრძნობიარე, ძალიან დინამიური კონცხი და აქ მრავალ წლის განმავლობაში ხდება ჭოროხის, ესე ვთქვათ, მიერ მთელი ინერტული მასალების და არ ვიცით სად მიდის, როგორ ხდება ეს პროცესები ამ ნიადაგ ქვეშ, ხო? სწორედ ამიტომ მოვითხოვთ გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტს. მართალია, თქვენ შეცვალეთ ბოლო პერიოდში აღნიშნული პროექტი 6-ის ნაცვლად 5 ცათამბჯენი შეიძლება აშენდეს. მართალია, ამ ცათამბჯენებს შორის ნამდვილად 100 მეტრიანი დაშორება თავისუფლად შეიძლება მოეწყოს, იმიტომ რომ ეს ტერიტორია იძლევა ამის საშუალებას, მაგრამ შესწავლილი თუ არის თუ არა, ისევ ეს ჰაერის მასების დინამიკა, ანუ აღნიშნული დოკუმენტი კიდევ ერთხელ დაგვაზღვევ და კიდევ ერთხელ გაცემდა ყველა იმ კითხვას პასუხს, რაც ზოგადად არის საზოგადოებაში და რაც ზოგადად შემდგომ საფრთხეებს აგვარიდებდა და თქვენ მუდმივად აპელირებთ კიდევ იმ საკითხზე, რომ ეს იქნება ბათუმელების შეკრების ადგილიო და ცოტა წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება იყოს ეს ბათუმელების შეკრების ადგილი. იმიტომ რომ ამხელა, ესე ვთქვათ, ადგილს, ამხელა მშენებლობას, ინვესტიციას ბუნებრივია დაჭირდება საპარკინგი ადგილი, ბუნებრივია დაჭირდება საფეხმავლო ბილიკები, სადაც ეს ამდენი ადამიანი იulis, ხომ? ბოლოს მაცხოვრებლებისთვის მაინც დაგჭირდებათ აღნიშნული, ესე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის მოწყობა. სადღაც 10,000 ადამიანზე რომ ავიღოთ ეს, ესე ვთქვათ, ტერიტორია, ამ ტერიტორიის, ესე ვთქვათ, პარკინგი თუ სხვა ინფრასტრუქტურის მოწყობა, დაახლოებით 45,000 კვადრატი მაინც დაჭირდება ამ ინფრასტრუქტურის მოწყობას, ხო? რა დაგვრჩება, რა ნაწილი დაგვრჩება? ხომ არ მოხდება ისევ იმ ნაწილისათვისება, გულისხმობ ეგრეთ წოდებული ჭაჭის ტერიტორიას, ეხლა რაც არის და რაც სახელმწიფოს საკუთრებაა დღემდე, ეს ნაწილი ხომ არ გახდება ამ კორპუსის შემადგენელი ეზო. სწორედ ამ ნაწილისათვისება მოხდება იმ პროექტის მასშტაბიდან გამომდინარე, რაც, ესე ვთქვათ, წარმოდგენილი გაქვთ თქვენ. სწორედ ეს ნაწილი გახდება ამ მაცხოვრებლებისთვის, იქ მოსული ადამიანებისთვის რეკრეაციული ზონა.
და არა თქვა ის ტერიტორია საკმარისი არ იქნება ამ ხელი ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის, იმ ლაგუნისთვის, რასაც თქვენ აპირებთ. დიახ, თქვენ აპირებთ ლაგუნის გაკეთებას, მაგრამ გამოვიკულიეთ ზოგადად როგორ აისახება შემდგომ ეს წყლის ხარისხზე. დღეს მართალია არის გარკვეული ხარვეზები კანონმდებლობაში, ჩვენს ეროვნულ კანონმდებლობაშიც არის დოკუმენტები, რომლებიც სრულად ვერ გვიცავს, მაგრამ როდესაც ამხელა ინვესტიციას გდებთ, როდესაც არის საზოგადოებაში კითხვები, თქვენ ვალდებული ხართ, რომ ამ კითხვებს სრულფასოვნად გასცეთ პასუხი და ამოუწურავად. ვიცით, რომ როდესაც ხდება ხელოვნურად, ყოველ შემთხვევაში ესე არის ხოლმე, როცა ხდება ხელოვნურად წყლის შემოყვანა გარკვეულ ტერიტორიაზე, მით უფრო თქვენ ლაგუნის მოწყობას აპირებთ, იმას მუდმივად გადინება და ცირკულაცია დაჭირდება, რაც გაცილებით მაღალ თანხებთან არის დაკავშირებული, ვიდრე შეიძლება ინვესტიციის ის იყოს ხო თანხა და ანუ მუდმივი პროცესი იქნება შემდგომ ეს ვენტილაცია ამ წყლის შესწავლილი თუ არის თუ არა ეს ფაქტორი და გათვლილია თუ არა ეს ხარჯები და დაგვასხავს თუ არა შემდგომში ეს კონკრეტულად იმ ტერიტორიაზე, ესე რომ ვთქვათ, წყლის დაბინძურებისგან. და შემდგომში, როდესაც ამხელად სათამბჯენების მშენებლობას ვაპირებთ, მე არ ვეხები კულტურულ მემკვიდრეობას ეხლა შეგნებულად. ანუ ჩვენ ვსჯელობთ ეხლა იმ პროექტზე, რაც და გარემოს ზემოქმედების შეფასებიდან ამოვდივართ. ხომ არ მოხდება პლაჟის დაჩრდილვა? ამ ხელამ ანუ ეს გათვალისწინებული არის თუ არა, შესწავლილია თუ არა და მართლა სასაცილო მდგომარეობაში ხომ არ ჩავიდებთ შემდგომ, იმიტომ რომ ეს კითხვები არის სპეციალისტებში და არქიტექტორებშიც. და კიდევ ერთი ფაქტორი მაინც მინდა რომ არ ამოვარდეთ იმ კონტექსტიდან, რასაც ქვია კულტურული მემკვიდრეობა. დიახ, ამ ადგილას ნამდვილად არის რამდენიმე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, სულ ახლოს გვაქვს შუქურა, ეგრეთ წოდებული შუქურა. შუქურა, პორტის შენობა და თეატრი მოედნის იქით. და ყველა ამ ფაქტორიდან გამომდინარე, ჩვენ ვალდებული ვართ, ყოველ შემთხვევაში კონტექსტიდან არ ამოვარდეთ და ეს გენეტიკური კოდი, რაც აქვს ამ ნაწილს, აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული მინიმუმ არქიტექტურაში. Თქვენს მიერ წამოდგენილი პროექტი საერთოდ არ ჩნდება ამ კონცეფციაში, იმ სივრცეში, ვერ იმეორებს ვერანაირ კოდს, ვერანაირ დაგეგმარებას, ვერანაირ ხასიათს, ლანდშაფტს. ანუ ამოვარდნილია სრულიად იმ ნაწილისგან, რასაც ბათუმის ისტორიული ნაწილი. ხალბატონ თქვენ ვესაით წარმოადგენთ. დასკვნა იგივე რომ ვთხოვთ, მე არ ვეხებ. თქვენ დასკვნა გაკეთებული გაქვთ ასევე. თქვენ თუ გაქვთ დასკვნა გაკეთებული, დასკვნას ვთხოვთ პატივცემულ. უესაიდის სახელით ხო საუბრობთ თქვენ. თქვენ მრჩეველთა საბჭოს შეფასება თუ აქვს ბატონო სულიკო. თქვენი მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე. თქვენი პოზიცია დააფიქსირეთ. თქვენი მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე, რასაც ითხოვს, მეც მაინტერესებს. ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარის მრჩეველთა საბჭოს თუ აქ ეხლა რასაც ხალბატონო აცხადებს, დასკვნა თუ აქვს გაკეთებული. აბა დასკვნებს იქ თქვენს გამოსვლაში დააფიქსირეთ ბატონო ეს მასშტაბებიო და თქვენ თუ გაქვთ შეფასება, კვლევა და იქნებ დაგაფინანსოთ საკრებულოს თავმჯდომარემ და გაქვთ ეს დასკვნები და ჩვენ გითხარით ლიგით ბათუმელებსაც გითხარით და აგვიხსენეთ რომ იქნებ ეს შეფასება უესაიდმა გადაგიხადა თანხა და კვლევა გაქვთ რაღაცა ჩვენაც თქვა როგორც ითხოვთ ერთი მხარიდან ასე გითხოთ თქვენ გა როგორც უესაიდის წარმომადგენელი როგორც საკრებულოს თავმჯდომარის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე როცა მხარეს ეუბნებით ერთ მხარეს რომ ითხოვთ დასკვნებს, მეც მაინტერესებს რომ გაქვთ თუ არა თქვენ დასკვნები ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან. ამაში არის მოდით რა, დავაცადოთ რა. თქვენს მოგცემთ სიტყვას, ბატონო, მოგცემთ და დააფიქსირეთ თქვენი აზრი. არა. გთხოვთ. ძალიან მოკლედ გავცემ პასუხს, ახლა მოქალაქეს მერაბ რომ წარმოადგინო დასკვნები. არა, თქვენად მოქალაქე არ ძალიან გთხოვთ რა, კარგი რა. პასუხცემ, ამ შუათას მოქალაქე არ არის ხალბატონო თეონა, ის წარმოადგენს უესაიდს, ის წარმოადგენს საკრებულოს თავმჯდომარის მრჩეველთა საბჭოს პოზიციას გამოხატავს, თქვენ ისე წარადგინეთ, აქედან გამომდინარე მოქალაქეს მე მთხოვ, მოქალაქეს კი არ მთხოვ. მე ამ შუათას როგორც მოქალაქე და არასამთავრობო ხელმძღვანელი მან ხალბატონი წარმოადგენს თქვენ ბატონის საკრებულოს თავმჯდომარე გავიგონეთ საკრებულოს მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე და უესაიდის წარმოადგენელი ვარო მე მოქალაქეს როგორც მას მოქალაქეს არ თხოვ რომ თუ გააჩნია მას რაიმე ტიპის დასკვნა მათაც თუ გააჩნია რა მოხდა ამაში კითხვაზე პასუხი გაგცეთ ის რომ დანარჩენს ჩემს სიტყვაში მე ვიტყვი
არ ვიცი, ვერ გავცემ ამ აბსურდს პასუხს ახლა. თქვენ არ ხართ რიგით ამ წუთას არ წარმოგიდგენთ. თხოვთ რა, თხოვთ. რიგით ადამიანი. დავიცვათ, რამდენ შევთანხმდით რა. თანმიმდევრობა დავიცვათ, თხოვთ კოლეგებო რა. არის ძალიან მაღალი ინტერესი, ამიტომ ყველა კითხვაზე ამომწრავი პასუხი. ხო და კითხვაზე ბატონო თქვენს გამოსვლაში ბატონო მერა ძალიან გჭირდება. მე თქვენი საკრებულო თქვენი გავიგე ბატონო და ძალიან გთხოვთ რა. გამოდოდიონა გთხოვთ დაასრულოთ. დასკვნის სახით სულ რამდენიმე წამი შესაბამისად გამომდინარე აქედან ბატონო გიორგი ჩვენ კიდევ ერთხელ გთხოვთ რომ წარმოდგენილი იქნას სრულფასოვანი დოკუმენტი განაშენიანების რაც რივიერას განაშენიანებას ეხება და აგრეთვე მოგმართავთ თქვენ მოგმართავთ გარემოს დაცვის სამინისტროს სახალხო დამცველს შესაბამის უწყებებს რომ კიდევ ერთხელ მოხდეს ჩვენი ესე ვთქვათ იმ საზოგადოების ნაწილის თუნდაც მოთხოვნების გათვალისწინება იმ შეკითხვებზე პასუხის გაცემა და აი ეს შეკითხვები მაშინ იქნება პასუხისგაცემული, როცა მოხდება გარემოზე ზემოქმედების შეფასების ასე ვთქვათ დოკუმენტის წარმოქმნა. მადლობა, ბატონო გიორგი. ამ შეკითხვებისთვის უნდა აღვნიშნო ერთი რამე, რომ აი ამ რამდენიმეჯერ ჩავატარეს ჩვენ საჯარო განხილვა, არც ერთხელ ოპონენტებს აი ესეთი კონსტრუქციული შეკითხვებით არ მოუმართავს ჩვენთვის. სულ არის ლაპარაკი, რომ აი ეს მინდორი უნდა შევინარჩუნოთ, რომ ეს აქ არაფერი არ უნდა აშენდეს და აი ესეთი ტიპის რაღაცები. და ჩვენ დავანგრიეთ თურმე გურუნთაბია ესეთი ტიპის ბრალდებები და კიდე სხვა აბსურდული. ეს არის საქმიანი შეკითხვები, დიდი მადლობა ამ შეკითხვებისთვის და მივყვები ახლა და გავცემ დაახლოებით 8 კითხვა ჩავინიშნე და ყველას გავცემ პასუხს. და ამ კითხვებს ამ პასუხებს ზურგს უმაგდებს სპეციალისტების აზრები, მე არა ვარ ყველაფრის სპეციალისტი, არ შეიძლება ვიყო, ამიტომ ქირავთ სხვადასხვა მიმართულების პროფესიონალებს და მათ დასკვნებს ეყნობა ეს პროექტი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ვართ ძელვადიანი ხედვებით პროექტებს ვაკეთებთ ძელვადიანი ხედვებით. და არა ვართ კომპანია, რომელსაც უნდა რომ დაუშვათ აქ რაღაცა უცებ, რაღაცა ფული იშოვნოს და მე ამ კომპანიას იმიჯი აქვს, რომელიც თუცუდ პროექტს გაკეთებს, ეს იმიჯს მოქმედებს და ასე შემდეგ. ეს პროექტი არის დაბალი სიმჭიდროვის პროექტი. დაბალს რას ვეძახით საზოგადოებრივი საქმიანი ზონისთვის ჩვენ ვითხოვთ 5 კოეფიციენტს. 5. და როდესაც ჩვენ აქ ხედავთ 25 კოეფიციენტიან მშენებლობებსაც კი და 5 კოეფიციენტი ესეთი ადგილისთვის ნამდვილად არ არის ბევრი. მაგრამ მიყვეთ შეკითხვებს თანმიმდევრობით და გავცემ პასუხს. ესე იგი რეკომენდაციებიო მიიღეთო და გაითვალისწინეთ თუ არაო. კიდევ ერთხელ ვამბობ, თქვენნაირი კონსტრუქციული შეკითხვები იშვიათად ყოფილა და რაც შეეხება რეკომენდაციებს, დიახ, გავითვალისწინეთ, მაგალითად იქ იყო პოდიუმებზე ლაპარაკი, რომ მოდით ეს პოდიუმები იქნებ სიმაღლეში შევამციროთ, სადაც ეს კომერციული ნაწილი უნდა გაკეთდეს მაღაზიების და ტერიტორიების და იქნებ დახრილი სახით ავიდეს და ზედ ბალახი გაუშვა და თვითონ ეს პოდიუმის აღმართებიც, როგორც რეკრეაციული სივრცე, ისე იყოს გამოყენებული, რომელიც ჩვენ გავითვალისწინეთ. გარდა ამისა, ჩვენ პირველად პროექტში ჰქონდა 6 შენობა და მაშინაც ძალიან დიდი დაშორება იყო შენობებს შორის, მინიმუმ ერთ სტადიონი ეტოვა მაშინაც, მაგრამ მუნიციპალიტეტთან ჯაბაასის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ერთი შენობა ამოგვეღო და ახლა დღევანდელ გერგეში გვაქვს შემოტანილი 5 შენობა. ამის გამო დიდი დრო დავკარგეთ და ახლა ეს გავითვალისწინეთ. რა ვიცი, დანარჩენი რეალური რჩევები და ისინი არ ყოფილა, გარდა იმისა, რომ არქიტექტორებთან ჰქონდა ჩვენ შეხვედრა და გარკვეული რჩევები არქიტექტორებისგან მივიღეთ, მაგრამ დღეს ჩვენ არქიტექტურაზე არ გვაქვს ლაპარაკი, დღეს გვაქვს ჩვენ გენერალური რეგულირების გეგმაზე ლაპარაკი და ამის შემდგომი ეტაპია უკვე არქიტექტურული პროექტი. იქაც გარკვეულ შენიშვნებს, რა თქმა უნდა, გავითვალისწინებთ და რა ვიცი, შეგვიძლია მზად ვართ, ჩვენ ვართ ღია დისკუსიებისთვის, ეს უნდა იყოს რაღაცა ურთიერთპატივისცემაზე დამყარებული დისკუსიები და უნდა იყოს როგორ გითხრათ, რა ექსპერტები უნდა მონაწილეობდნენ ამ დისკუსიაში და არ შეიძლება მე სიტყვაზე ისტორიკოსი მელაპარაკებოდეს ურბანისტიკაზე და მასწავლდეს ჭკუას, რომ იცით რა, მე თვითონ ურბანისტი ვარ განათლებით, ურბანისტიცი. ხო, არ შეიძლება რომ ისტორიკოსმა მასწავლოს, რომ აი აქ ეს შეიძლება და ეს არა. მე მინდა რომ პროფესიონალებს ველაპარაკო. შეიძლება ორ კვალიფიციურ პროფესიონალსაც სხვადასხვა აზრი ჰქონდეს ერთ საკითხზე და ვერ შევთანხმდეთ, მაგრამ
ეს სხვა ტიპის დისკუსია და სხვა ტიპის დისკუსია, როცა არაპროფესიონალი რაღაცას ნედავება. დიახ, ანუ კითხვაზე პასუხი არის, რომ რაღაც ნაწილი ამ რჩევების გავითვალისწინეთ, იმ რჩევას ვერ გავითვალისწინებთ, რომ აქ საერთოდ არაფერი არ აშენდეს და მოდი ტერიტორია, რომელიც აუქციონზე იყიდა, უბრალოდ მინდორად დატოვე და ის მინდორიც უნდა გითხრათ, რომ ჩვენივე გაშენებულია. 10,000 ლარი დაიხარჯა, რომ 60,000 კვადრატული არ ყოფილიყო რაღაცა ნანგრევების მდელოთ და რაღაც ყავისფერი ეგრეთ წოდებული ბრაუნფილდი არ ყოფილიყო და მანამ სანამ დეველოპმენტს დავიწყებდით, რაღაც ესთეტიკური შესახედავი რო ყოფილიყო გინდა ტურისტთვის და გინდა ბათუმელისთვის, უბრალოდ სიმწვანე გაუშვი და ბალახი დავთეს. შემდეგი კითხვა, რატომ არ ვაკეთებთ სკრინინგს და იგივე გეზაშეს? იმიტომ არ ვაკეთებთ, რომ კანონით არ გვეკუთვნის. იმიტომ რომ კანონით გერგე თუ კი მუშავდება 10 ჰექტარზე მეტ ტერიტორიაზე, მხოლოდ მაგ შემთხვევაში არის საჭირო და ამაზე წარმოადგენს დენტონის დასკვნა, რომელიც ეს ყველაფერი თქვენ თუ თქვენ იმეილს მომცემთ, ყველა ამ დოკუმენტს გამოგიგზავნით, რომ თქვენ თვითონ დარწმუნდეთ, რატომ კეთდება ეს თუ ის ღონისძიება და რატომ არ კეთდება სხვა. თუმცა აქვე ვილაპარაკეთ ჩვენი კვლევაზე, რომელიც ჩავატარეთ და ეს კვლევა ბევრად უფრო რთულია ვიდრე გეზაშეს და სკრინინგის გავლა, რომელიც უბრალოდ დროში არის გაწერილი და ამაზე ნაკლები კვლევებს ეკუთვნება. აი ეს არის ჩემი პასუხი. შემდეგი შეკითხვა. გაეროს კვლევა. თქვენ თქვით, რომ გაეროს კვლევა მასშტაბურია. დიახ, გაეროს კვლევა ნამდვილად მასშტაბურია, 360 გვერდია გაეროს კვლევა, თუ უფრო მეტი არა. მაგრამ ამ საკითხზე თმობა ერთი წინადადება და არაფერი მინიშნება არ არის, თუ ეს მოსაზრება, სადაც ამბობენ, რომ საშიშროება შეიძლება იყოსო. ანუ შეიძლება იყოს, რას ნიშნავს, რომ იქ უბრალოდ მოსაზრება არის ვიღაცა სამინისტროს სპეციალისტის, რომელიც არ ვიცით რას ეკუთვნება. და ჩვენ ზუსტად ამ რისკის გამოსარიცხად, $100,000 დავხარჯეთ, შევისწავლეთ გეოლოგია, გეოტექნიკური ანალიზი, ბათიმეტრია, ზღვის ფსკერი, ამის ვიდეოებიც მაქვს და ეს მასალაც შემიძლია გამომდინარეობდა. ბატონო? რამდენი ხნის განმავლობაში მისდევდა? 3 თვის მანძილზე მიმდინარეობდა, ჯერაც არ დამთავრებულა, იმიტომ რომ ეს კვლევა მარტო ამ საკითხებს არ ეხება. 3 თვე არ არის საკმარისი თქვენს დამთავრებულს. როგორ არ არის ახლა? მოდით. მინიმუმ თქვენ ხომ არ ახართ ჰიდროლოგი, თქვენ ხომ არ ახართ გეოლოგი. მე წარმოგიდგენთ ამ დოკუმენტს და ამ დოკუმენტის ექსპერტიზა გაატარეთ ვისაცხნებოთ და პროფესიულ დონეზე იდაონ, თუ კი რამე სხვა აზრი არსებობს. აქ ქართველი სპეციალისტებიც მონაწილეობდნენ, მაგალითად ტარიელ ტუსკია, რომელიც აქაურია და საქართველოში საუკეთესო გეოლოგად ითვლება. და დაელაპარაკეთ ან რა ვიცი, მოიყვანეთ სპეციალისტი, რომელსაც სხვა აზრი ექნება. ვინც არ არის სპეციალისტი გეოლოგიაზე, მეც არა ვარ გეოლოგი, არც ჰიდროლოგი ვარ. მე უბრალოდ პოულობ, მენეჯერი ვარ, რომელიც პოულობს ამ დარგის ძალიან გამოცდილ სპეციალისტებს, თან ისეთებს კი არა სამინისტროებში, ოთახებში შეხედა. არამედ პრაქტიკოსებს, რომელსაც უამრავ პრაქტიკულ პროექტში აქვს მიღებული მონაწილეობა და მათ აზრს ვეყრდნობი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა იმ კაცს რომ მოეწერა ან იმ ორგანიზაციას უბრალოდ დასკვნა, რომ ეს რაღაც სერიოზულ საფრთხეებთან არის დაკავშირებული. მართლა გონიათ, რომ კომპანია ამაში ამხელა ფულს ჩადებს, რომელიც მე შეიძლება უბრალოდ დაკარგოს. არ არის დასრულებული. ბატონო? თქვენ თავად არ ახსენეთ არა, დასრულებული. ეს კვლევა იმ ნაწილში, რომელიც ეხება აქ მშენებლობის უსაფრთხოებას, ეს ნაწილი დასრულებულია და მზად ამაკ ეს დოკუმენტები ყველაფერი შემიძლია ამოგიგზავნო. და დაუსრულებელი არის კვლევა, რომელიც ეხება არსებულ იახტ კლუბს, რომელიც ჩვენ უნდა, ესე იგი, იმ იახტ კლუბის ბაზაზე უნდა გავაკეთოთ თანამედროვე იახტ კლუბი, ესეთი ვალდებულება გვაქვს და ეს ვალდებულება რო ავიღეთ, ვერც წარმოვიდგენდით, რომ იმ არსებული იახტ კლუბის პროექტიც კი არ იქნებოდა, არც ერთ იმაში, არც მერიაში არ არსებობს, იმიტომ რომ ასლანის დაბაშის დროს გაკეთდა და არც ნებართვა და არაფერი არ ჭირდებოდა ეთყობა მაშინ, იმიტომ რომ ვერანაირ დოკუმენტს ვერ მივაკლეთ, ამიტომ ეხა ვიკვლევთ, რომ აბა როგორ საძირკველზე დგას, აბა რაღაცა ჯდენა არის იქ, თუ დააკვირდებით იმ იახტ კლუბს, რაღაცა ნაწილი ოდნავ დაწეულია, რაღაცა ნაწილი არა და ეხა ვაკვირდებით, რატომ არ არის დამთავრებული კვლევა, აგიხსნით, რომ ეხა უნდა აგვისტოს ბოლოს ჩამოვიტანოთ სპეციალური დანადგარები, არის თაშიკი ქართულად როგორ არის, რაღაცა
თვლელები თუ რა მოკლედ რაღაცა სპეციალური დანადგარები GPS-ზე GPS-ით დავაკვირდეთ მინიმუმ 3 თვის მანძილზე კიდე უნდა დავაკვირდეთ ეს პროცესი ეს ჯდენის პროცესი გაჩერდა თუ კიდე მიმდინარეობს თუ გაჩერდა მაშინ სხვა ტიპის ჩარევებია საჭირო რომ ეს გამოვასწოროთ ეს ვითარება თუ მიმდინარეობს კიდევ სხვა ტიპის პროცესები არის ჩასტარებელი სხვა ტიპის ღონისძიებები ამაზეც ყველაფერზე დასკვნა უნდა მოგცეს ესე იგი იმის მერაც გაირკვევა ეს პროცესი მიმდინარეობს თუ შეჩერდა შესაბამისი ღონისძიებების ჩამონათვალს მოგცემენ თუ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ ეს სიტუაცია გამოსწორდეს შემდეგ კითხვა ჰაერის მასები ესე იგი შესწავლილი გვაქვს თუ არა რომ ესე იგი მიუხედავად იმისა რომ 100-დან 120 მეტრამდე არის დაშორება ამ ორ შენობას შორის ხوار გამოიწვევს ბათუმის ამოხრჩობას და ასე ვთქვი ჰაერის ნაკადების ხوار დაბლოკავს. ეხლა ეს ისეთი საკითხები ამას ქვია არქიტექტურა, არქიტექტორები, როდესაც გამოცდილი არქიტექტორი პროექტს ამზადებს, იმისთვის სწავლობენ სწორედ 5 წელის განმავლობაში თუ მეტის, რომ ესეთი ტიპის რაღაცები, ისეთ შენობები არ აშენონ, სადაც ჰაერის ცირკულაცია არ იქნება და ასე შემდეგ. ისინი ჩამოვიდნენ მე ეს მათ მიერ მომზადებული პირველადი გერგეთ შემიძლია მოგცეთ სადაც პირველი ნაწილი სწორედ ამ საკითხების კვლევას ეხება აი როგორი არის ბათუმი არაერთხელ იქნა ჩამოსულები შეისწავლეს სიტუაცია როგორც ძეგლების მხრივ ისე ქუჩათა ქსელის მხრივ ისე ჰაერის ცირკულაციის ისე საიდან ამოდის ზედა სად ჩადის და ასე შემდეგ და მხოლოდ ამის შემდეგ ამ ინფორმაციის შესწავლის და მე ამის ანალიზის შემდეგ წარმოადგინეს ეს პროექტი და რა თქმა უნდა ეს არის მცდარი აზრი რომ ამ პროექტის აშენების შემთხვევაში ბათუმს ამოვახჩობს და ეს არც ჩვენი ამოცანა არ არის უნდა გამოგიტყოთ შემდეგ საპარკინგი ადგილებიო თუ გვაქვს გათვალისწინებული და ხომ არ მოხდება ჭაჭის ტერიტორიის ათვისება როგორც პარკინგის ტერიტორიად ესე პარკინგი ბუნებრივია პარკინგის ტერიტორიის ათვისება სავარაუდოდ ისევ თქვენს ნაწილში მოხდება მაგრამ იმ რეკრეაციული სივრცის ათვისება რაც ზოგადად დაჭირდება აქ მომსვლელებს ან აქ მაცხოვრებელ ადამიანებს დიახ აქვე იყო ლაპარაკი იმაზე რომ ეს გადაიქცევა ეზოთ სავარაუდოდ როგორც ანუ ეს იქნება შემადგენელი ნაწილი სავარაუდოდ სახელმწიფო ტერიტორია იმიტომ რომ ფაქტობრივად რეკრეაციული ნაწილი ცოტა საეჭვოა რა ნაწილი რჩება გეგმას თავიდან ხო? ესე იგი რა შეეხება საპარკინგი ადგილებს? საპარკინგი ადგილებს რაც შეეხება ჩვენი კანონმდებლობა საკმაოდ მკაცრი არის და იმაზე ბევრ პარკინგს მოითხოვს ვიდრე საერთოდ აი ეს ევროპული სტანდარტი არის და თვითონ ეს ევროპელი არქიტექტორებიც გაკურებულები იყვნენ რომ ამდენი პარკინგის იწევს იმიტომ რომ ასეთია კანონმდებლობა. ეხლა რა შეეხება ამ ტერიტორიას, ტერიტორია და ხომ არ იქნება ეს ჩვენი ეზო, ხო, თქვენ ასე ამბობთ. ეხლა იმის გამო რომ ამ რეკრეაციული ზონის გვერდით ჩვენი ტერიტორია და აქაური მაცხოვრებლები გამოვლენ ამ ტერიტორიაზე ეს ამ პრობლემას წარმოადგენს ცოტა ვერ ხვდები და რატომ ნიშნავს ეს იმას რომ აი ამ ქალბატონო თეონა ბოლოს როდის იყავით მაქა? ბოლოს როდის იყავით და როდის ნახეთ? თუ ნახავთ? ბატონო მერაბ ძალიან გთხოვთ რა. კარგით რა ბატონო მერაბ რა.
არ იყო ჩვენი ისე ვთქვათ შენიშვნის მთავარი არსი, რომ არ გამოიყენოს ვინმე ეს ტერიტორია პირიქით დიახაც უნდა გამოიყენოს უბრალოდ იმ ნაწილში რა ნაწილშიც თქვენ ვალდებული ხართ რომ ეს ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენ გსურთ რომ ააშენოთ ეს ცათამბჯენები ფაქტობრივად არ რჩება იმ ნაწილში არ რჩება რეკრეაციული ზონა. თქვენ გიწევთ აითვისოთ სახელმწიფოს ტერიტორია რეკრეაციული ზონისთვის. ჰექტარ ნახევარი გამოიყოფა სწორედ რეკრეაციული. და თქვენ ფიქრობთ რომ 400 საპარკინგო ადგილი თქვა საკმარისი იქნება? ერთი შენობა. პირველ შენობა. ჩვენ ხო პირველ შენობაზე დიახ. ეს მხოლოდ ერთი შენობა. საკმარისი კი არ არის, საკმარისი მეტიც არის. ჩვენ ანუ ამ 400 საპარკინგო ადგილიდან ჩვენი ფინანსური მოდელი რო ნახოთ, ხო სადაც გათვლები არის რამდენიმე მომგებიანია პროექტი და რამდენიც არის. იმ ფინანსურ მოდელში გათვალისწინებული გვაქვს მხოლოდ 100 საპარკინგო ადგილის გაყიდვა, იმიტომ რომ მე თბილისში ეს უძრავ ქონებაში 15 წელზე მეტია, 17 წელია უკვე აქ მუშაობ. და ვიცი რომ საპარკინგო ადგილებს რო თხოვენ კანონმდებლობით რამდენი გააკეთე, მე არ იყიდება. იმის მხოლოდ 30% იყიდება. ლაგუნა არის 6500 კვადრატული. ესე გაგვიგრძელდება რა. ასე ძალიან გაგვიგრძელდება. ბასენი არის სტარკი. 6 ჰექტარში ვაკეთებ ლაგუნასაც და 5 შენობასაც. 6 ჰექტარ ტერიტორიაზე 5-ზე გავყავ გამოვა 12000 კვადრატული. რომლის ნაწილსაც დაიკავებს ლაგუნა, მაგრამ ეს რა პრობლემა არის? ლაგუნა არის შიგნით, აქ ჩვენ არაფერი რეწოდის წერი არ არის. რეკრეაციული ზონა რატო იწვება? რეკრეაციული ზონა არის ტერიტორია, რომელშიც წვიმის წყალი რო ჩამოდის, იქ უნდა ჩავიდეს მიწაში. და ამ წვიმის წყალი შემოყვანდა, თქვენ არაფერი ბეტონი არ არის, უბრალოდ ნაშრომი ვაკეთებთ იმიჯებს, ეგრეთ წოდებული სეკანტური იმიჯებია, რომელიც ერთმანეთს კვეთს და რო ეს წყალი წყლის ზედაპირი დავიწყება. მეტი არ ქვევით არის ჩვეულებრივი, რაც იყო, იგივე ნიადაგი იქნება. კარგი, მოდი ჩავამთავროთ ეს შეკითხვები, რაც გამისვეს და მე სხვა შეკითხვებსაც ამიტომ არ დამთავრებია, ჯერ კიდევ რამდენიმე შეკითხვა დარჩა. ლაგუნას წყლის ხარისხზე მკითხეთ თქვენ. ეხლა ეს ლაგუნას კიდევ ერთხელ მეორე ჩვენ დავარქვით, იმიტომ რომ ამ ხელა პროექტს რაც თავის ლეგენდა ჭირდება და მარკეტინგული ისიც არის ხოლმე. ეს არის 6500 კვადრატული. ამაზე დიდი აუზები არსებობს. სიღრმე აქვს მხოლოდ 2.5 მეტრი და ამ ლაგუნაში ჩვენ გვინდა შემოუშვათ მხოლოდ პატარა ზომის ნავები და კატერები. ეხლა რაც შეეხება მას, რა ქვია, წყლის ხარისხს, ბუნებრივია, თქვენ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, რომ ამას დაჭირდება წყლის ცირკულაცია, იმიტომ რომ ეს ვიწრო ორგანიზაცია არის პოლისელი, მუშაობს იმ საკითხზეც თუ როგორი ტიპის ცირკულაცია უნდა იყოს, რომ
მადლობა. არა, ერთი არ დამთავრებია. გავთქიდე, დიახ. არ დამთავრებია, ორი კითხვა დაგვრჩა რა. პლაჟის დაჭდილვა. პლაჟის დაჭდილვას ხომ არ გამოიწვია. არ გამოიწვია. რადგან ერთი ის არქიტექტორები რო თქვი, შეისწავლეს მზის მოძრაობის ტრაექტორიები როგორც ზამთარში, ისე ზაფხულში და ზაფხულში მოგეხსენება ზე უფრო ზენიტშია და ჭრილი უფრო პატარა. დადამისა ჩვენგან პლაჟამდე არის 100 მეტრი მაინც და არ გამოიწვევს არანაირ დაჭდილვას, მით უმეტეს რომ ჩვენ გვერდით გვაქვს პორტა-ბათუმის ეგრეთ წოდებული შენობა, რომელიც იგივე სიმაღლის არის 54 სართულია და არ ჭრილავს, ასე რომ ფაქტიც გვაქვს და ამას ვის მოდელირებაც ადასტურებს, რომელიც ამ არქიტექტორებმა გააკეთეს თავის დროზე, ანუ ზის მოძრაობის ისიც შესწავლილია რა თქმა უნდა, არ ჭრილავს. ეს ჩვენ ინტერესებშია პირველ რიგში, იმიტომ რომ ამ პლაჟზე გვინდა რომ იაროს ჩვენმა კლიენტებმა და ხე ჭრილი თუ იქნება, უნებრივი არავინ არ არის. და კიდევ ბოლოს რა იყო? რომ არქიტექტურას არ იმეორებს ძველი არქიტექტურას. ეს არქიტექტურა ნამდვილად არ არის ზუსტი მეცნიერება. მე მაგალითად არ მომწონს, როდესაც 21 საუკუნეში აშენებენ ისეთ შენობებს, რომლებსაც აშენებდნენ 2 საუკუნის წინათ. ეს არის კიჩი და თანამედროვე შენობა უნდა იყოს თანამედროვე არქიტექტურა. რაც შეეხება იმეორებს თუ არა, სწორედ იმიტომ ვამბობ, რომ ისტორიული დაცვის ზონა, რომელიც მიენიჭოს ამ ადგილს, მაინც ამ პროექტს, ეს პროექტი არ კმაყოფილებს კანონის მოთხოვნებს, რომელიც განსაზღვრავს თუ რა შეიძლება ისტორიული დაცვის ზონაში აშენდეს. რა ლაპარაკი რაზეა, რომ მასშტაბს ისტორიულად ჩამოყალიბებულ მასშტაბს უნდა იმეორებდეს ისტორიული დაცვის ზონაში არსებული შენობები. ეხლა ისტორიულად ჩამოყალიბებული მასშტაბი, ისტორიულად ჩამოყალიბებული ნიშნავს დღემდე რაც მოხდა. მე სერიოზულად გეუბნები და გულწრფელად, რომ სამწუხაროა ის რაც მოხდა ბათუმში ბოლოს 15 წლის მანძილზე. ბათუმი გადაიქცა მაღალი განაშენიანების ქალაქად, რომელიც ბათუმში ყველაზე მაღალი შენობა იყო მაგივრატაციდან მედია სასტუმრო. და ჩვენ რო რედისონი გავაკეთეთ, მაშინ ზუსტად იგივე სიმაღლის შენობა დავდგით, რაც მედია იყო, ზუსტად. მასშტაბი არ უბრალოდ გარე არქიტექტურა შეიცვალა. მას მერე უკვე გვერდზე გვაქვს პორტა-ბათუმი, გვაქვს ეგრეთ წოდებული უნივერსიტეტის შენობა, რომელიც უფრო მაღალია და ასე შემდეგ მიდის მერე და ეხლა უკვე ლოგიკურად ჩვენ რა ვთქვი, რომ ეს არის 60,000 კვადრატული ტერიტორია. მოშენებული ნახეთ რა პატარა მოშენებას გავაკეთეთ. ჩვენ შეგვიძლია თეორიულად რომ ეს უფრო სავალალო პრინციპში და უფრო დიდი მოშენება სამაგერად ფაქტი დავყავთ მეტი ტერიტორია ის განსაზღვრული გვაქვს რამდენი უნდა იყოს ერთი კოეფიციენტი მოშენების ფაქტი და რაც ამის ყველაფერს დავიცავთ და რეალურად გვექნება უფრო დაბალი შენობები, მაგრამ აზრი ამას არ დღეს ეს რო იყოს 15 წლის წინადადი ბათუმი კი ბატონო დღევანდელ ბათუმში ამას აზრი არ და ამ შემთხვევაში დაბალი განშენება მეტი ფაქტის მოშენების შემთხვევაში აი ეს უფრო ჩავკეტავდით სივრცეს და ეს ვარჩიეთ და რეალურად მიგვაჩნია რომ ეს უფრო სწორია და ამაზე მეტყველებს იმ გეოგრაფიკის დასმულს, რომელი გეოგრაფიკის აზრითაც ეს უნდა იყოს ისტორიული ზონა, თუმცა მე ამას არ ვეთანხმებ. გეოგრაფიკს მოუჯერებს ჩვენი ოპონენტი ბევრი, რომ აი ისტორიული ზონა, კი ბატონო, მაგრამ იგივე გეოგრაფიკი ამბობს, რომ ეს პროექტი ითვალისწინებს იმას. აი ამაზე მადლობა. მოგჩი პრინციპს ან შეკითხვებს უპასუხებს, ყველსაც თუ აქვს გავყოფი რიგს. მოდი რიგს გავყვეთ და აქ 9 მსურველი მყავს და კიდევ ერთხელ ხაზს უსმევ, რომ ბოლო მსურველის ამოწურვამდე გავაგრძელოთ.
ვისაც სრული იქნება, შემდეგ კვლავ გავაგრძელებთ. პირველი სიაში მყავს ვატო მებონიშვილი. 3 წუთი. კი. ბატონო გოგი 1 წუთი. ბატონო გოგა, გთხოვთ მოусვინოთ რა, რომ მე დიახ. მოგესალმებით. მოსაზრება ჩემი ამ პროექტთან დაკავშირებით, ეხლა მე რასაც მოусვინე, არ ვიყავ ესე დეტალურად ჩართული ამ, არ ვიცოდი ამდენი დეტალი. ხა მოგეხსენება ჩვენ გამოვირჩევით ამ ტერმინალთან დაკავშირებით პროექტის წინააღმდეგობის ერთ-ერთი წარმომადგენლები ვართ, რაც დაგვაბრალეს რეალურად. ხა წარმომადგენელია ბატონი რამიშვილის აქ ამ პროექტის, აბსოლუტურად ჩვენ არანაირი ურთიერთობა და კონტაქტი არ გქონია, დღეს შედგა ჩვენი პირველი ურთიერთობა. კი, ეხლა ვნახეთ დღეს ეს ადამიანი, ეს პროექტიც პირველად ვნახეთ. მე მაინტერესებს ბატონთან აგეს შეერთებათა საბჭოთან ვარ წარმოდგენილი, ახლა ძალიან კარგად ჩამოყალიბებული კითხვები იყო, მეც საინტერესოდ მომეჩვენა, მაინტერესებდა პასუხი და მე მინდა იგივე კითხვა ალბათ replace რეჟიმში დაუბრუნო, აი ამ ტერმინალთან დაკავშირებით თქვენი აი ხარისხზე საუბრობთ, წყლის საუბრობთ ასე აღელვებული ხართ აი ამ პრობლემებიდან გამომდინარე. სად იყავით აი ამ შემთხვევაში იმ დროს, როცა ჩვენ იგივე ალბათ მასშტაბებთან აქ ახლოც ვერ მივა ეს პროექტი, მაგრამ რატომღაც არ დაინტერესდით და ის ბათუმის ნაწილი არ არის, ან ის არ არის თქვენთვის საინტერესო თემა, იქ რაც შენდება? თქვენმა მოკავშირეებმა გარკვეული ბრიფინგები სწორედ ჩვენ ოფისში გამო. როგორ არის მის თქვენი? ეს თემას რა, ძალიან გთხოვთ რა. არა, თემა მაგის მივდივარ მაგამდე რა და გისმენთ, მაინტერესებს. თქვენ სადით? თუმცა მაინც გიპასუხებთ, რომ თქვენმა ხარდამჭერებმა თუ მომხრეებმა გარკვეული სახის ბრიფინგები თუ მიმართვები სწორედ ჩვენი ოფისიდან გამართ ეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი. არ ვიცი, რომელმა გამართა ბრიფინგები არ ვიცი. მოკლედ რაც შეეხება ბატონო სულიკო, ბატონ წარმომადგენელს პროექტის დირექტორს, ჩემი აზრით მე ვთვლი, რომ ეს გაცილებით მეტად სარგებელს მოუდანს ქალაქს, ეს ჩემი აზრია. მე წინააღმდეგი არ ვარ ამ პროექტის, მაგრამ ბოლომდეც ვერ ვიქნები მხარდამჭერი, რადგან მუშაობის პროცესშია. ამიტომ მე ველოდები ამ მოვლენების განვითარებას ჩვენ მეგობრებთან ერთად, მაგრამ რისი წინააღმდეგიც ვართ ერთელმა ბათუმმა იცით რა და ის 20 მილიონი ამ 300 მილიონს თუ 350 მილიონს ბევრად უფრო ჩამოუვარდება როგორც ციფრებითაც და როგორც ქალაქისთვის უარყოფითი შედეგის მომტანი. ამიტომ მე ყოველთვის მივესალმები და ჩვენი ჯგუფი, ჩვენი აქტივისტები ჯგუფი მიესალმება ქალაქის მხოლოდ და მხოლოდ განვითარებას და ბათუმი გვინდა რომ იყოს და იქცეს შავი ზღვის მწვანე დედაქალაქად. ეს არის ჩვენი მიზანი რა. მადლობა მოთქველი მოსაზრებისთვის ბატონო ვატო. შემდეგი მყავს ბატონი ირაკლი ჯანკარაშვილი. ბატონო ირაკლი. მოგესალმებით. პრინციპში ჩემთვის ყველა კითხვა პასუხის რეჟიმი ამომწურავი იყო და უბრალოდ შენს მოსაზრებას დავაფიქსირებ. ქიმიურ ტერმინალთან დაკავშირებით მსგავსი განხილვა რო ჩაგეტარებინეთ და კარბამიდი არ ეჭამამ გალობლიშვილს გაცილებით პროდუქტიული იქნებოდა დღეს აბოცემულობა. მადლობა ბატონო ირაკლი. მადლობა მიღებულია ბატონი მერაბ ღოღობერიძე. მოგესალმებით, კიდე კითხვა მექნებოდა ერთ ხოლოდ გადახრას გაქვს ბატონ სულიკო, მოგმართეთ საკრებულოს თავმჯდომარეს, ისევ კვლავ შეეხება ქალბატონ თეონას და მის რა თქმა უნდა მულს, ძალმული მოახდინეთ, სამწუხაროდ მოახდინეთ ჩემი დისკრიმინაციული ნიშნით Facebook გვერდზე ბულინგი და სამწუხაროდ არც ერთ ტელევიზია და მოქალაქეები არ დაინტერესებულან ჩვენ შემოვიდანთ ამას დაკავშირებით განცხადება, რომ მე ერთ-ერთი რიგითი აქტივისტი, მოქალაქე, როდესაც მოვედი მე აქ და მაინტერესებდა ამ პროექტთან დაკავშირებით, ჩემი ხელჯოხებთან დაკავშირებით გააკეთე განცხადება Facebook-ზე. აი მე წამოვიღე თუ რა მჭირს საერთოდ და რატო დავდივარ ხელჯოხებით, რაც შეეხება საერთოდ ამ თემას, რივიერას თემას დაკავშირებით, მიმაჩნია რომ თქვენ ბრძანდებით საკრებულოს თავმჯდომარე ჩამოყალიბებული, რომელიც აუცილებლად მიმაჩნია რომ თქვენი თაოსნობით, ქალაქ ბათუმის მერიის თაოსნობით საკრებულოს დეპუტატების, რომელიც მომავალში დაუტოვებთ დიდ პროექტს. ჩვენი მიზანია და ჩემი დღეს არ მოვედით აქ რომ ერთი 100 თქუნდაც 50 კაცი მოსულიყავთ აქ პრეცედენტი ყოფილიყო რომ დღეს მეგონა რომ შოუმენები იქნებოდნენ და დაიწყებდნენ რომ წინუშკები მოგვიყვანენო და ამ განცხადებებს გააკეთებდნენ და ამიტომ შევეცადე რომ მარტო მოსულიყავი და ვფიქრობ რომ ამ პროექტის
არ მხარის არ დაჭერა, ეს არის კრიმინალი და დანაშაული. და მიმაჩნია რომ ფიქრობ რომ თითოეული დეპუტატი გაიაზრებს რომ ეს არის კერძო საკუთრება და ის შოუმენები რომლებიც დღეს აკეთებენ განცხადებას ჩვენ ვხედავთ 2006 წელს მიყიდენ ამ მოქალაქეებს უკვე კერძო საკუთრება და ამ კერძო საკუთრებაში რეგულაციების მიხედვით თუ და მოხდეს მე ამ ბატონს საერთოდ არ ვიცი რომ მართალი გითხრა და დაადასტურებ მე მომხრება რომ უნდა იყოს მეტი მშენებლობა რაც წარმოადგენთ აგერ ცოცხლე რომ მართლა ეყვნენ და სამარცხვინოა ამ ქალაქში როდესაც ისინი ერთიანაცულ მოძრაობა და სხვა მისი მიმდევრები აკეთებენ განცხადებებს ქალაქი შიმშილის ზღვარს არის როდესაც ამდენ მილიონზე ინვესტიციაზე საუბარი არის რატო უნდა შეუშალოთ ხელი თუ არა კრიმინალურ დანაშაულ ჯგუფთან და რაღაც არსებებთან გვაქვს საქმე და ეს არის სამართლი მე ვფიქრობ რომ თქვენი ისტორიული მომენტი იქნება თითოეული დეპუტატი დატოვებთ ბათუმში ძალიან მაგარ პროექტს მეტი სამუშაო ადგილი გჭირდება ბათუმში მეტი ტურისტი გჭირდება და მეტი პროექტების ნებართვების გაცემა ამ კუთხიდან რა თქმა უნდა არის პრობლემა მაგრამ მე ვფიქრობ რომ დაუჭერთ მხარს და იქნება წარმატებული პროექტი რომ ხალხი დასაქმდეს ჩემი მიზანია რომ ხალხი დასაქმდეს და ჩვენი ორგანიზაცია და თითოეული აქტივისტი გავაკონტროლოთ რომ ის რაც პროექტ ბატონმა წარმოადგენელმა განაცხადა რომ დავასაქმებთ ამდენი 1000 ადამიანს ასობით ადამიანს ჩვენ გავაკონტროლოთ რომ რეალურად მუშაობდნენ ეს ადამიანები ჩვენი ბათუმელები არა მარტო ბათუმელები ქართველი მოქალაქეები და ამას გავწევთ მონიტორინგს დიდი მადლობა ყურადღებისათვის მადლობთ ბატონო მერაბთ მოსაზრებისთვის შემდეგი შეაშუქავს ბატონი ჯიმსონი და ბოდიში ერთ ვიტყოდი დღეს შემთხვევით ისე არ წამოსულან ეს ცოცხი უბრალოდ წამოვიღე იმისთვის რომ დღეს მეგონა რომ შოუმენები იქნებოდნენ დღეს დაკვდებოდნენ საინტერესო თემა იყო და რომ ყოფილიყვენ აქ ძალიან კარგი იქნებოდა იმიტომ რომ საკრებულოს განხილვაზე ისინი ხელ შეგიშლიან და მე ხელ შეუშლი იმაში რომ თქვენ საკრებულოს სწორად მიიღოთ სწორი გადაწყვეტილება სამართლებრივი გადაწყვეტილება და დღეს ვუტოვებ ამ ცოცხს რომ ცალთვალზე რომ ხელს იფარებენ ჩვენ მოქალაქეებმა საქართველოს ცხოვრება მოქალაქეება ეს ცოცხი კარგად არის დაზნიშნულ სიმბოლო სად უნდა ავიფაროთ ეს კითხვა მინდოდა დამესვა და ეს მათ წარმოადგენს უტოვებ აი აქ ბატონო მერაბ ძალიან კოლექტურად ბატონო მერაბ შემდეგი ბატონი ჯიმსონ გურგენიძე არ ვიცი მაინტერესებდა მეკითხა უნდა მათ ერთოთი რა ძალიან გთხოვთ რა დიახ ძალეთ მოგესალმებით ის მისხმა ხო მესამე ვესწრები უკვე ამ პროექტის განხილვას რა უკვე ისეთ შტაბ-შტილებას მიტოვებს აი როგორც ინგლისური ბრექსიტი რა ჩართავი Euronews და ბრექსიტ დაწყებული და დამთავრებული კიდე აღარ დასრულდა ეს პროცესი რამდენი ხანია ველოდებით ნამდვილად აი ამ პროექტის დასრულებას და ეს გაუთავებელი კამათი როცა ნამდვილად ღირებული და გადასარევი პროექტია კიდე ერთი თვალსაჩინო ობიექტი მოემატება ბათუმს რა არის ამდენი სადაო ვეღარ მესმის რა მე მხოლოდ ჩემი პრეტენზია არის თავარი რა არ მემეტება ეს ადგილი აი კაროპკებისთვის რა სიმაღლესაც არ უნდა იყოს იმ სცენარეები რაც არის მოფენილი თქვა ფასადებზე ეს ბლეფია რა არ იქნება ეს სინამდვილეში ღირებული არქიტექტურა უნდა იყოს ისეთი უნიკალური ექსკლუზიური თუ დუბაიში უდაბნოში აშენდეს არაჩვეულებრივი არქიტექტურა რომელიც სანიმუშოა მთელი მსოფლიოსთვის ეს გარდაუვალი პროცესია ბათუმისთვის როცა ამ ნახევარკუნძულზე მანჰეტენის შეტანება ეს იქნება სახე ბათუმის მით უმეტეს ზღვის მხრიდან რომ მოახლოვდება ტურისტი მაგრამ მე რამდენიც ვხედავ აი თქვენთან ბატონო გიორგი მაგ პრეტენზია ვერ ვხედავ მე ღირებულ არქიტექტურას გამიგე მოგახსენებთ მაგაზე ესე იგი თქვენ თუ ამდენი ფულის პატრონი ხართ და არ ვიცი საპროექტო გაქვთ თუ არა გაქვთ და რა არქიტექტორები მუშაობენ დააფინანსეთ კონკურსი ბათუმლების ჩაერთვებიან იმის განხილვაში და ნამდვილად ღირებულ არქიტექტურას მიიღებს ქალაქი ბათუმი
გასაგებია მე ხლა დღეს გადმომეცით თქვენ წერილი, სადაც სწორედ ამაზე არის ლაპარაკი, კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს. ეხლა ჩვენ ვიხილავთ გენერალური რეგულირების გეგმას. რაც შეეხება არქიტექტურას. ჩვენ მაგალითად ჩეპმენ ტეილორი დავიქირავეთ, რომელმაც ჩაატარა მარტო პირველ შენობას ეხება ეს ამბავი. აი კვლევა ჩაატარა, აქ ადრე იყო აი ფაირის ნაკადებსაც თუ სწავლობდენო და ყველაფერი. გაჩვენეთ ამასაც. ესე იგი აი ბოდიში აი ესე ჩამოვიდნენ, შეისწავლეს ქალაქი, არსებული სიტუაცია, შემდეგ შეისწავლეს ტოპოგრაფიული ანალიზი და ადგილი, შემდეგ შეისწავლეს ცირკულაცია ხალხის თუ როგორ ხდება, ნახეთ ამ ტერიტორიაზე ისევე როგორც იმ სახელმწიფოს ტერიტორიაზე არანაირი ხალხის მოძრაობა არ არის სამწუხაროდ. იმიტომ რომ როგორც წეგანმოვიდი და ისევე როგორც ჩვენ ტერიტორიაზე შეგვიძლია ნებისმიერ დროს ვნახოთ. და როგორ რეალურად როგორ დადის ხალხი ფეხით. მერე შეისწავლეს ველოსიპედებით როგორ დადიან, მერე შეისწავლეს მანქანების მოძრაობა, შეისწავლეს ქარის მიმართულებები და ხედები და ასე შემდეგ. და წარმოადგინეს პროექტი რამდენიმე, ამ თქვენ როდესაც კონკურსზე ლაპარაკობთ, მართალია ეს ერთი კომპანიის, მაგრამ ძალიან გამოცდილი კომპანიის ფარგლებში მოხდა. ჩეპმენ ტეილს რამდენიმე ოფისი აქვს ევროპის სხვადასხვა ქალაქში და მათ შორის ჩატარდა ეს კონკურსი. მართალია ერთი კომპანიის ფარგლებში, მაგრამ ეს 60 წლის გამოცდილების ძალიან დიდი გამოცდილების კომპანია, უამრავი პრიზის მფლობელი. და მხოლოდ ერთ შენობაზეა ლაპარაკი. ეხლა რაც შეეხება დანარჩენ შენობებს, ეს თქვენ რაც გაჩვენეთ, ეს არ იყო არქიტექტურა, ეს იყო მასინგი, უბრალოდ კვადრატები იყო ჩასმული, რომ წარმოდგენა ქონოდა როგორი მოცულობები იქნებოდა აქ. თორე ის კვადრატი ზოგი შეიძლება მრგვალი იყოს. ზოგ ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ისევ ჩეპმენ ტეილორთან გავაგრძელოთ ურთიერთობა, რომ არ მივიღოთ ერთსახოვანი, ერთი ხელწერა არ მივიღოთ ამ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ტერიტორია როგორც თქვენ ბრძანეთ დიდია და ამას საკმაოდ სერიოზული მიდგომა ჭირდება. თუმცა უკაცრავად რა არის მის ცალ-ცალკე გაგცემთ კითხვებზე პასუხი. არქიტექტურაზე ვლაპარაკობთ, მნიშვნელოვანი დეტალია რა. არქიტექტურაზე დღეს ეს არის გერგეს შეთანხმებას ვითხოვთ ჩვენ. გადავალთ არქიტექტურის ეტაპზე და გავითვალისწინებთ ჩვენ ამას. პირველი შენობა მე მგონი რომ ძალიან კარგია და არის ვერტიკალურად, რასაც თქვენ ბრძანებთ, მე არ დაგეთანხმებით რომ ეს ბლეფია, ეს ვერტიკალური მწვანე ფასადები, იმიტომ რომ უკვე ეს ტენდენცია არსებობდა საკმაოდ ტრენდული და მოდური არის თანამედროვე არქიტექტურაში, გამომდინარე იმ ეკოლოგიურ პრობლემებიდანაც და ეგ კი არა, მაგალითად საფრანგეთში უკვე სახურავებს თხოვენ რომ გამწვანებული იყოს, რომ ხო ესე იგი რა შეასრულებს ჩვენი მიდგომა რა არის? ჩვენი მიდგომა არის რომ ყველა ამ შენობას ჰქონდეს მწვანე ფასადი და არქიტექტურა დანარჩენი შენობების იქნება აბსოლუტურად სხვა. უბრალოდ საერთო მახასიათებელი ექნებათ ესა რომ რაღაც კომპლექსის საერთო მახასიათებელი ჰქონდეს და რაც შეეხება დანარჩენ პროდუქტებს, ანუ სხვა არქიტექტორები მიიღებენ მონაწილეობას ისევე კონკურსის მეთოდით და ჩეპმენ ტეილორიც რომ იცოდეთ 25 საერთაშორისო არქიტექტორებს შორის ამოვარჩიეთ. 25. უბრალოდ მართალია ეს ჩვენ ამოვარჩიეთ და ამ არქიტექტორების ამორჩევის პერიოდში არ იყო ესეთი განხილვები, მაგრამ მე გვპირდებით რომ შემდეგ ეტაპებზე თუ ესეთი ინტერესი არსებობს, სიამოვნებით თქვენ როგორც ბრძანეთ პირველად არ ხვდებით, თბილისშიც ქონდა მე შეხვედრა არქიტექტორთა კავშირთან და ეს უბრალოდ მივიდეს მაგამდე და ამ კონკურსებს კი ბატონო ჩავატარებთ, ეს არ არის პრობლემა. მადლობა. აი ამ ერთი შენობა ხო, ერთი შენობა. მე ბატონებო ხელთ ვიდეოს თქვენი წერილი, რომელზეც ბოლოს უნდა დავიკითხე უკვე ეს. ჩემი აზრია ასე რომ უკვე ითქვა, თორემ არ იფიქროთ რომ იგივე ჩვენც არ გვაწოხებს და იგივე უნდა გვეთხოვა ჩვენც რომ არქიტექტორთა ძალიან დიდი ჯგუფის ჩართულობით მომხდარიყო აღნიშნული თემის განხილვა. ბატონი ლაშა მოკლედ და შემდეგ ბატონი რეზეგოგიძე. კი, აი აქ მე ამოიწუროს და ყველას ნებისმიერ მსურველს რა. ბატონ ლაშა, მე ესეთი ერთი შეკითხვა მაქვს, თავიდან თქვენ ახსენეთ პირველი პროექტი შეიცვალა, ეხლა დარჩა 5 შენობა და თქვენ ახსენეთ, რომ აქედან 2 იქნება სასტუმრო და ეგ წმინდა სასტუმრო იქნება ორივე თუ ერთი აპარტოტელი იქნება და ერთი სასტუმრო? დიდი მადლობა, კარგი შეკითხვა არის, ესე იგი ჩვენ ხშირად ხვდებით, რომ აი სასტუმრო აპარტამენტებს ვარქმევთ და მერე
დეველოპერები არ ქმნიან და მე ყიდიან როგორც ცალკეულ ნომრებს, ვითომ სასტუმრო არის და სასტუმროს ნომრებს ყიდიან და რეალურად მე გამოდის რომ ბინებია. გასაგებია რომ სასტუმროს ნომრის მსგავსი ბინებია, მაგრამ რეალურად ესენი სასტუმროები არა. არა, ჩვენ სამ საცხოვრებელს რომ ამბობ ზუსტად მაგას გულისხმობთ, აი რასაც ხვები გულისხმობენ რომ სასტუმრო აპარტამენტები იქნება. საცხოვრებელს ვარქმევთ პირდაპირ რაც არის. და ამ შემთხვევაში უფრო მეტი ავტოფარეხის გაკეთება გვიწევს და ნუ რაც დამახავ ჩვენ რასაც არის იმას ვამბობ. დანარჩენი ორი ეს იქნება სასტუმრო. რეალური სასტუმრო, რომელსაც მოვიწევთ უცხოეს ოპერატორებს, ისევე როგორც აი რედისონი, არა ვარ დარწმუნებული რომ ისიც რედისონი იქნება, მაგრამ შეიძლება იყოს ან ინტერკონტინენტალი, ან რა შერატონი. ეს ამ ეტაპამდე უნდა მივიდეთ. ჯერ ახლა ამ მოლაპარაკებების წარმოებას აზრი არ აქვს, სანამ გერგეც კი არ აქვს შეთანხმებული. როგორც კი გერგეც შეთანხმება მინიმუმ 5 ძალიან სერიოზული კომპანია არის უკვე დაინტერესებული თანამშრომლობისთვის, რომ ეს შენებლობა ჩვენ არ გვინდა რომ უსასრულოდ გაიწევოს. მარტო პირველ ეტაპს 3 წელი ჭირდება. ჩვენ თუ ესე დავიწყეთ რომ ჯერ პირველი ეტაპი მოვრჩით, მერე მეორე ეტაპზე გადავედით და მერე ეს გაგრძელდება 15 წელი. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ გერგე დავამტკიცოთ, რომ ინვესტორებთან და პოტენციურ პარტნიორებთან გქონდეს რაღაცა საფუძველი რა მოლაპარაკებების წარმოების და დარწმუნებული ვარ რომ ეს დარჩენი ეტაპები უკვე პარალელურ რეჟიმში ძალიან მალე მიყვება, იმიტომ რომ დაინტერესება დიდია. მაგალითად, 2 კვირის წინ TBC-ის მკვლევრებმა ძალიან სერიოზული მკვლევრები ყავს TBC-ის, ისევ როგორც საქართველოს ბანკს ყავს გალცენ თაგართია ესეთი იკვლევენ ეკონომიკას, ეკონომიკის სხვა მიმართულებებს, ჩაატარეს ბათუმის უძრავი ქონების კვლევა. და ძალიან საინტერესო კვლევა ეს იყო სხვათა შორის იმ დღეს, როდესაც უკვე აკრძალული იყო ფრენები და რუსეთის დუმა იმ დღეს განიხილავდა მის შესაძლებლობას, რომ საერთოდ ბორჯომიც და სასმელების ემბარგო დაეწესებინა. დილით რო შევედით ამ კონფერენციაზე, არ ვიცოდით საღამოს რა რეზულტატით გამოვიდოდი და ანუ იქ რა მოხდებოდა. და კვლევა ყველაფერი წარმართული იყო იმ რეალობის გათვალისწინებით, აი თითქოს ეს ემბარგოები ყველაფერი დაედო და მაინც დადებითი დინამიკა აქვს ბათუმის უძრავ ქონებას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უძრავ ქონებაში ფასები ძალიან სწრაფად არ იზრდებოდეს, იმიტომ რომ ეს არის მერე კრიზისის მომასწავლებელი. თუ კი სტაბილურად ოღონდ ნელ-ნელა იზრდება ფასები, ეს არის გრადი განვითარებას, რასაც ეძახიან და რისკების მინიმიზაციას, რასაც ეძახიან. რატომ იზრდება თან ბათუმის ისა? გათვალისწინებული არის ეგეთი ანალიზი იყო, რომ აი უძრავი ქონება სადღაც დავუშვათ აი აქ. ბათუმის ცენტრში რო გავაქირავო იმ უძრავი ქონების გაქირავებით წლიურად მიღებული შემოსავალი რა პროპორცია არის ამ ბინის ღირებულებასთან. და აღმოჩნდა, რომ საშუალოდ ეს არის 9%. ჩვენც გვქონდა ეგეთი კვლევა გაკეთებული კომპანიის შიგნით, რომ მწირი რესურსები, ჩვენი შემთხვევაში ეს იყო ჩვენი გათვლით 7%. ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი და ეს არის იმის გარანტია, რომ ბათუმში უძრავი ქონების ფასები კიდევ უფრო გამოიმატებს. რატომ? იმიტომ რომ ვერც ერთ ბანკში თქვენ რომ მიხვიდეთ და დოლარი რომ მიიტანოთ, წელიწადში რომ 2% სახვეწარია რომ დაგაწყო. არა, არც აღარა. უცხოურ ვალუტაში აღარა. ხო, ნუ კი ბატონო, 2.5 3 იყოს. კარგი. 3 იყოს. ერთი სიტყვით ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის. და ამას ეკნება რომ ეს ბაზარი მუდმივად განვითარდება, სანამ ამის რესურსი იქნება. და ქალაქები ზოგადად უნდა ვითარდებოდეს. ამაში ალბათ აი პროფესიონალი არქიტექტორები და ამით ახმობენ. არ შეიძლება ქალაქის კონსერვაცია მით უმეტეს რომ რა ვიცი, მსოფლიოს მოსახლეობა ორმაგდება ყველა წელიწადში. მადლობთ ბატონო გოგა. შემდეგ ბატონი რეზო, გოგიტიძე და შემდეგ ბატონი მაია. ბატონო რეზო გისმენთ. მოგესალმებით ბატონებო, არქიტექტორი რეზო გოგიტიძე, კავშირის თავმჯდომარე. ეს თემა ძალიან აქტუალურია, რადგანაც თავისი მდებარეობით ესე ყველაზე საუკეთესო ადგილზეა და ჩვენი მიზანი არის რომ ეს მოშენდეს ისე რომ იყოს ბათუმის მომავალი შეიძლება იყოს ბათუმის სავიზიტო სიუჟეტი იყოს ესა. ამიტომ მე მაგ ადგილი კიდევ აი იმ ჩვენ პირველი შეხვედრის შემდეგ
ვიზუალურად ვათვალიერებდი მახინჯავრიდან შემოსასვლელზე, მე რამდენჯერმე კატერით გავედი მაგ ტერიტორიაზე ზღვიდან და დავწმუნდით რომ მაგ უნდა აშენდეს, მე დავწმუნდი და ჩემთან კოლეგებთან საუბრისას ყველა ერთმანეთ ვაღიარებთ რომ ეს ტერიტორია უნდა მოშენდეს აუცილებლად და უნდა მოშენდეს მაღლივად. აქ ოღონდ ერთი ის გვაქვს რომ ჩვენ არ გვინდა ეს მოშენდეს აი ისე როგორც წარმოდგენილი კუბიკებია და თქვენ აღნიშნეთ იმ ერთი პროექტის მუშანახაზები პროექტი კეთდებაო და თუ ის კუბიკებიც კეთდება ეს ცუდი იქნება. ჩვენ გვინდა მეტი პლასტიკურობა, ჩვენ გვინდა არა დღევანდელი დღის, არამედ ხვალინდელი დღის არქიტექტურული ფორმით გადაწყვეტა, რომელმაც დროს უნდა გაუძლოს. შეიძლება თუ ავაშენებთ დღეს კარგი იქნება, 15-20 წლის შემდეგ მოძველდება. ამიტომ ჩვენ გვინდა ასეთი პროექტი გაგეთეთ და ჩვენი წერილში გვიწერია რომ კონკურსი გამოცხადდეს სასურველია და ვთხოვთ კონკურსი გამოცხადდეს რომ მე შემდეგ არ შეგწყვეს რომ ჩვენ ამის განაშენიანებაში მონაწილეობა გვაქვს მიღებული. ახლა რაც შეეხება იმ წარმოდგენილ გენგეგმას, მე მაგალითად როგორც არქიტექტორი არ მომწონს ეს განაშენიანების გეგმა, შტაბეჭდილებას ღვნის რომ აი საკადასტრო საზღვრებში აი ჩაყრილია ეს 5 კორპუსი და შუაში არის ის ნავსაყუდელი. ჯერთი აქ მე ვთვლი როგორც არქიტექტორი რომ როცა ესეთი საკითხი ხდება, უფრო მეტი უნდა იყოს შემოქმედება, ვიდრე ის რომ კანონმდებლობით შემკვეთს აქ საკადასტრო საზღვრებში მოაშენოს მისი ტერიტორია. აქ უნდა მივიდგეთ შემოქმედებითად და მე ესა არ მგონია რომ იმ 5 კორპუსს შორის შუაში ნავსაყუდელი, რომელსაც კიდევ თავისი სიღრმე ექნება ალბათ 3 მეტრამდე, ის ორმოსავით საინტერესო იყოს. ამიტომ მე მაგ მოსაზრებას ვქონდა რომ იქ სადაც თქვენ ახლა მთავარი კორპუსი გაქვთ. ბატონო, სადაც თქვენი გეგმაზე მთავარი კორპუსი გაქვთ, რომელიც ალბათ დომინანტი უნდა იყოს. იქნება ვცადოთ გამოვიტანოთ ამ ნავსაყუდალის ადგილზე შუაში დომინანტად წავიდეს ლაგუნას ხო იქა და ეს გავიტანოთ იქეთ სანაპიროზე, აი იმ მხარეს. შემოსასვლელიც ადგილი იქნება და იქიდან კიდევ გაჭრა პლიაჟისკენ არხის გაჭრა, დახურული არხის გაჭრა უფრო მისაღები იქნება მაგისტრის. და მე თუ ხელოვნური მასაც დაახმარებთ, უკეთესი იქნება. ამიტომ თუ გამოაცხადებთ კონკურსს თუ რა ფორმით, აი არქიტექტურის გარჩევაში, იმაში ჩვენ აქტიურად უნდა მივიღოთ მონაწილეობა. იმიტომ რომ მე ბევრ უცხოელთან ცნობილ არქიტექტორების პროექტი, რომელსაც ჰქონდა აქ ჩამოტანილი, განხილვაზე ვიყავით, ჩვენი შენიშვნები რომ უთხარით, მიუხედავად ის როგორ წარმოგვიდგეს მათი მაღალ კვალიფიციურობისა, მადლობა გამოგვიცხადეს რომ ასეთი შენიშვნები ჩვენ არ ვიცოდით, ვერ ახალ პირობები არ ვიცოდით და ვერ გავითვალისწინეთ. დიდი მადლობა, მე თქვენ კვალიფიკაციაში ეჭვი არასდროს შემიტანია. აქ უბრალოდ ლაპარაკი იმაზეა, რომ არქიტექტურა არ არის, ხო, მათემატიკა ხო არ არის. ამიტომ შეიძლება ორ ძალიან კვალიფიციურ ადამიანს აბსოლუტურად განსხვავებული ხედვა და მოსაზრება ჰქონდეს. გასაგებია, მაგრამ მისაღები. ერთი და იგივე საკითხზე. ეხლა იქ აიხსნება, სამწუხაროდ დიდი მოცულობის გამო დიდი ხანი უნდება, რაღაცებს მინდა გაჩვენოთ აქ. მანამდე წარმოგიდგენთ რენდერებს, რომელიც ეს არის თქვენ რო ამბობთ, რომ ეს კვადრატები იქ ძალიან არ მოგწონს და რაღაცა, ჩვენც არ მოგწონს, ეს არ არის არქიტექტურა. ეხლა მე გაჩვენებთ ამ რენდერებს, რომლებიც არის უბრალოდ მოცულობები და იმის, ეს არის შიგნით ის რომელიც უნდა გაკეთდეს.
შეერჩეს და ისეთ სარწყავი სისტემა, მთელი ირიგაცია ჭირდება ვერტიკალურად. ისეთი რაღაცები უნდა შეერჩეს, რომელსაც ხალხს. ამას იმიტომ გაჩვენებთ, რომ ჩვენ ლაპარაკობთ დღეს მასინგზე, არა არქიტექტურაზე და აი ხა ეს ყველაფერი ესეთი არ იქნება. ამაზე ლაპარაკი არ არის. აი ეს ის დახრილი პოდიუმებია, რომელზეც მე გეუბნებოდით, ან გამწვანებაზე არის დიდი აქცენტი ჩვენი მოთხოვნა არის სწორედ გამწვანება, გინდა ვერტიკალური იყოს და გინდა ეს არის აი მოედანი რო არის ხალხი აქ ჩამოსულებდა შეისწავლეს აი ეს გარედან როგორი გამოჩნდება იქ პორტა ბათუმიც არის და ჩვენი შენობებიც არის და ამბანის კოშკიც და ყველაფერი. ხო, აი ესე იგი აქ რომ ამბობ რომ 100 მეტრზე მეტი არის შენობებს შორის კიდე ერთხელ ვიმეორებ ესეთი არ იქნება შენობა. ეს ხო და პორტას რო არ დაემსგავსოს ეს შენობები. აი ნახეთ. მაგალითად სიმაღლეზე ჩვენ პრეტენზია არ გვაქვს თუ კიდე ბურჯი ბათუმი დადგით, ბურჯი დუბაი სიმაღლით. ბურჯი დუბაი კილომეტრია თითქმის. დადგით შეიძლება. აი ეს არის ესე იგი შიგნით რა ვითარება იქნება და რომ ამბობთ რომ ბათუმელები რატო არ მოვლენ ბათუმელები დავუშვათ ლეველი რო არის კაფე იქნება ბათუმელები არ დადიან. იგივე ტიპის კაფეები იქნება აქ უბრალოდ კონცენტრაცია ამ კაფეების იქნება დიდი. არა არჩევანიც დიდი. ეს არის яхт-კლუბის, ეს არის яхт-კლუბის ნაწილი. აი ეს არის ზღვის წყლით აუდიტი და გავაკეთოთ და იქნება შრალი დოკები უკვე ტექნიკური მომსახურება ამ яхტების. დღეს არ არის, აი ბენზინს ვატარებთ, იმით კანისტრებით ასხამენ ბენზინს яхტებში, რაც ძალიან სერიოზული პრობლემაა. იქ არის შრალი დოკები სპეციალურად აიყვანენ ამ შრალ დოკში, ზეთსაც ისე გამოუწვიან, რომ წვეთი არ ჩამოვარდება ზღვაში. ახლა ეს яхт-კლუბი რა ისაა თქვენ რაც გეგმაზე გაქვთ დადალი? არა, იქ სხვა ფორმაა გაცვლა. არა, ეგეთი ფორმაა. აქ იქ შეჭრილი აქ არა, ეს ხელოვნური ლაგუნა არა. ხელოვნური ლაგუნა სხვა არის. არსებული აქ ეხლა ალბათ გაიხსნებოდა, მოდი ვნახოთ. ის სცენარები მაინც მოდი მოვისმინოთ შემდეგიც და ბატონებო რა შემდეგ ხალბატონი მაია და შემდეგ ბატონი ნოდარი. ხალბატონი მაია სულმანიძე. ისმეთ. Yeah. ზღვის სანაპიროებზე არის. მოგახსენებთ. Yeah. Yeah.
ჩახმები. დიახ, დიდი მადლობა. როგორც არქიტექტორებს შევპირდი აუცილებლად, ესე იგი შემდეგ პირველ ეტაპზე ჩვენ ჩავატარეთ კონკურსი, ოღონდ ეს იყო რამდენიმე ერთი კომპანიის რამდენიმე სტუდიას შორის შეჯიბრი. ვითვალისწინებთ და აუცილებლად შემდეგ შენობებზე ჩავატარებთ ღია უკვე თუმცა ეს კომპანიაც როგორც გითხარით 25 საერთაშორისო კომპანიას შორის ავიყვანეთ და იგი და უკვე მაგრამ რასაც ჩვენი არქიტექტორები გვთავაზობენ ეს ცოტა სხვა ტიპის კონკურსი ეს არის ღია კონკურსი სადაც სხვა კომპანიებიც წარმოადგენდნენ კონცეფციებს და ამ კონცეფციებიდან ამოვირჩევდა მე როგორც შეგვიდით ის იგივე არქიტექტორები ამას აღარ გააკეთებენ და შემდეგ კონკურსებს ესე გავაკეთებთ უბრალოდ ეს ეტაპი პირველი ეტაპი უკვე გავლილია იმიტომ რომ 2 მილიონამდე დოლარამდე არის უკვე ამ პროექტზე დახარჯული და ამას ვეღარ შევცვლით პირველ პროექტზე დანარჩენებს აუცილებლად და რაც შეეხება აი თქვენ რო თქვით რომ რაც ისტორიული არა ის რაც მიწაყრილი არის ის არაფერი არა ის არ არის ის არაფერი ის ბურუნთაბიას ნაწილი არც ყოფილა რუკებზე შემიძლია ის რუკები ისევ გავხსნა ის ბურუნთაბიასთან კავშირში არის ბურუნთაბია იყო უფრო იქით აი ხა სადაც ეშმაკის ბორბალი დგას და ხო და ჩვენ ჩავატარეთ კვლევა ამ ტერიტორიის რაღაც ლაქას წელიწადზე მეტი ხნის წინ ედო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი ოღონდ მიწას იქ ხო შენობა არ იდგა და ეს იყო გადმოყოლილი იგივე გეოგრაფიკის 2006 წლის კვლევაში არის რეკომენდაცია რომ ამას უნდა მოიხსნას იმიტომ რომ არ შეიძლება შენობა თუ არ არის რა ძეგლზე არის ლაპარაკი ჩვენ მაინც წავედით და არქეოლოგია აჭარის არქეოლოგიის ინსტიტუტთან გავაფორმეთ ხელშეკრულება რომელიც მოვიდნენ და გათხრები აწარმოეს აი სწორედ იმ წითელ ლაქის გასწვრივ რამდენიმე რანშია გათხარეს რომ დადგენილიყო იყო თუ არა იქ რაღაცა ნარჩენი მაინც იმიტომ რომ ეგეთ ლეგენდებს ეძებენ დეველოპერები რომ აი რაღაცა ვიპოვეთ ის დავტოვეთ იმის გარშემო მე არქიტექტურაზე კონცეფცია სანამ დაიწყებოდა მუშაობა მანამდე გავაკეთეთ ის რომ მე თუ კი ვიპოვიდით ის კონცეფცია სწორედ ამას მორგებოდა და პირიქით ამას გამოვიყენებთ როგორც ხალხის მოზიდვის და რაც ლეგენდებს ეძებს ხალხი როგორც სამწუხაროდ ვერ აღმოვაჩინეთ იმიტომ რომ თვითონ ეს ბუნთაბი არ იყო ესეთ ქვის ნაგებობა ეს იყო მიწაყრილი და ვერაფერ და იმის მერე თან ბუნთაბის მერე რომ ყოფილიყო ნაგებობა აქ იმდენი რაღაც აშენდა და დაინგრა რომ იქ არაფერი აღარ დარჩებოდა ამიტომ სამწუხაროდ ეგ ჩვენ გავაკეთეთ და ამ პრეზენტაციაში ყველა კვლევა ჩვენ ვერ ჩავდეთ იმიტომ რომ ძალიან დიდ ხანს გაგრძელდებოდა მე თქვენ შემიძლია მოგცეთ ჩემი სავიზიტო ბარათი და არაფერი ბუნკერი ეს არის რაღაცა მიწაყრილი არის უბრალოდ მადლობთ ბატონო გოგა რომელზეც იდგა ხე გამხმარი ხე იდგა რომელსაც გარშემო ხვი არა ეხვია და მე ქარმა ისიც აქცია და დარჩა მიწა რა ბატონი ნოდარ ცინცაძე და შემდეგ ბატონი გიორგი ბაღოშვილი ბატონო ნოდარ ბატონო გოგა მიკროფონში თუ ჩვენს გავიგოთ რა აი ეს რეკრეაციული ზონა რომელიც მადლობა გმეს მიენიჭა და
ჩვენ ეხა ეს არის ჩვენი შემოთავაზება, როგორ ხედავთ, ეს არის სახელმწიფო ტერიტორია და სახელმწიფოს გადასაწყვეტია იქ გაითვალისწინებთ თუ არა ჩვენ შემოთავაზებას და თუ რამე შენობის აშენებას ჩვენი ვერ შევბედავთ. ეს არის ღია ამფითეატრი ერთადერთი, რაც უნდა გაკეთდეს, შენობათაც ვერ ჩავთვლით, ღია ამფითეატრია, დანარჩენი არის გამწვანება და ეგ უკვე მუნიციპალიტეტის გადასაწყვეტია. თუ კი ესეთი წინადადება იქნება მუნიციპალიტეტისგან, ჩვენ არქიტექტორებს ვთხოვთ, რომ კონცეფციის დონეზე ესენი შეიმუშაონ და ეს პროექტი წარმოადგინონ და მერე უკვე ამის დაფინანსება ჩვენ არც აგვაქვს გათვალისწინებული, ისედაც საკმაოდ დიდი ხარჯები გაგვდის და არ ვიცით. ამ დაწყებას და დამთავრებას რაც შეეხება ჩვენს იგი პირველი ეტაპი რას მოიცავს? პირველი ეტაპი მოიცავს ამ პირველ კოშკს. პირველი ეტაპი მოიცავს იახტ-კლუბს, თავისი სტანდარტებით გაწყობას და ამ ხელოვნური ლაგუნას გაკეთებას. ყველაფერი ამას დასჭირდება 3 წელი შენობის დაწყებიდან დასრულებამდე. და რაც შეეხება დანარჩენ ეტაპებს, მე დიდი იმედი მაქვს, რომ მთელი პროექტი მაქსიმუმ 5 წელიწადში დასრულდება. მთლიანად აი ეს მილიარდიანი ინვესტიცია, სადაც ვლაპარაკობთ, რომ 5 წელიწადში დასრულდება. ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენად ჩქარა მივიღებთ გერგეს, რომ ჩვენ ველოდებიან ორგანიზაციები, რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ პროექტში მონაწილეობის მიღებით და ჩვენ უბრალოდ ვერ ვიწყებთ ამ მოლაპარაკებას, იმიტომ რომ არ ვიცით რა ტიპის გერგეს შევათანხმებთ. როგორც მოგეხსენებათ, გითხარით, რომ 6 შენობა ქონდა თავიდან, მერე პროცესში ამოვიდეთ ის შენობა. არ ვიცით ეხლა რაც აქვს შემოთავაზებული, ბოლო-ბოლო ესე იქნება თუ არ იქნება, იმიტომ რომ გერგეს როცა მივიღებ, უკვე ლეგიტიმური საფუძველი მექნება, რომ დავიწყო საქმიანი მოლაპარაკებები. მანამდე უბრალოდ გონივრული ვადა არის ჩემი განმოსახედიდან 5 წელი არის მთლიანად პროექტის დასრულება. დაწყების ვადას როგორც კი მშენებლობის ნებართვა გვექნება, ჩვენ დღეს რო გქონდეს დღეს რომ მოგცეთ მშენებლობის ნებართვა, ხვალ დავიწყებ მშენებლობას. ნებართვა არა. მადლობა. მიზეზი ისაა, რომ სანამ ნებართვას მივიღებ, ჯერ გერგე უნდა შევათანხმო, მერე პროექტი უნდა შევათანხმო და მერე მშენებლობის ნებართვა. ჩვენ, როდესაც ამ პროექტის იდეა გაჩნდა, გეგმავდით, რომ აი კანონით რო არის გათვალისწინებული საქმის წარმოების პირველი ეტაპი, მეორე ეტაპი და ასე შემდეგ, კანონით გათვალისწინებული ვადები და კიდე რაღაც ლიფტები რო ავიღეთ, გვინდოდა რომ გაზაფხულზე მშენებლობა დაგვეწყო, მაგრამ არ ვერ მივედით იქამდე, იმიტომ რომ მადლობა. ბატონო გიორგი. დიახ, გიორგი. მე სულ რაღაც 4-5 წუთი თუ შეიძლება რა. მე ახლა მესამეჯერ ვესწრები ამ ინფორმაციას, ესეთ ინფორმაციას და იყო ჩვენს მიერ წარმოდგენილი მახსოვს რედისონში ვიყავით. ძალიან კარგად გავეცანი და პერსპექტივებს ხედავ, ეტაპები აღვიქვი და უკვე გზნობ მოცულობითაც რა და როგორ იქნება. მე მესმის ყველა ჯგუფის, აი იმ ჯგუფის, რომლებიც იბრძვიან, რომ იქ მაღალი შენობები არ დაიდგას, მესმის თვით მფლობელებისაც, პროექტანტებისაც, ვინც გეგმარება გააკეთა და ყველაფერი ეკონომიკა და ფინანსები, ყველაფერი გასათვალისწინებელია, როგორც მთლიანად ორგანიზმია რა. კუნალობა რო ჭირდება ორგანიზმს, ფული ჭირდება რო წახვიდე კუნალო და ასე ვთქვათ მოახმარო შენს თავს. აქ არიან ძალიან ბევრი ახალგაზრდები, რომლებიც დაიბადნენ ამ ქალაქში და ცხოვრობენ. მე 60 წლის წინანდელი ბათუმი მახსოვს. დავიბადე აქა და მახსოვს ის ეტაპები, როგორ ბარაკების ქალაქი, როგორ ვითარდებოდა იგივე და ბარაკები და ახსნა ამას დადებითიც და უარყოფითი მომენტები რა, ასე ვთქვათ და დღემდე ესე მოვდივარ. ეს გულისკივილი ყველასა გვაქვს რა, ნამდვილად. აი გარდა ამ საქმისა ვენანება ჩვენი ქალაქი, აი რას ვადარებ, იცი, აი ბებია რომ ბარადს გაჩუქებს 60 წლის წინანდელს და დაკარგავს და ნერვიულობ. ასევე მე ამას ვადარებ მაგალითად კარგი სიმპათიური ქალბატონი რომ კოსმეტიკურ ოპერაციას იკეთებს და არ იცის რა იქნება და როგორ იქნება, ხო? და მიდის რაღაც რისკზე. ეს რისკი უნდა ღირდეს იმათ, რომ ნამდვილად რაღაც კარგი დავტოვოთ 20 წელი მაინც, 15-20 წელი, ამან უნდა ისუნთქოს, უნდა იყოს ბათუმური, უნდა იყოს მომწონს ძალიან გეგმარებაში ძალიან ბევრი მწვანე ვნახე.
მე 15 წელი ვემსახურები ამ ბულვარს და ვიცი რა არის გამწვანება, რამდენი ფილტრებია ქალაქის და აუცილებელია. აუცილებელი, კარგი მიდგომაა ყველაფერი და რაც ისე გრანდიოზულად რაღაც საშილა ჩანს თითქოს ან გვეჩვენებოდა თლა ისე არ ყოფილა საქმე. ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩემ კოლეგები გამოვიდნენ და თქვენ რომ არქიტექტურას აქვს ძალიან დიდი. ფაქტობრივად ჩვენ ახლა ლაპარაკობთ მხოლოდ გეგმარებაზე, ეტაპებზე და ადამიანის საბოლოოდ აღიქვამს როცა გაივლის ქუჩაში მოცულობით ლაპარაკობენ. პირველი შთებისმშილება ტურისტები რო ჩამოდიან, სულ ფეხით მოსიარულე ვარ და ყველას ვეხები და გზნობ და უსმენ გიდებს და ასე შემდეგ. მე რო არ მოძოს იმ შენობასთანაც აქებენ და არის მთელი ამბავი სურათების გადაღება, უვარგესით მოწონთ და ვარგესიანის მოწონთ რა, მოკლედ რო ვთქვათ რა. ამიტომ ჩვენ პროფესიონალებმა ისე მიუდგეთ, რომ ეს დარჩეს, რაღაც მარგალიტად უნდა დარჩეს. ჩვენ გულებში გვეხაროდეს უნდა იქ მისვლა, ეგ დასვენება უნდა გვეხაროს. რა თქმა უნდა, ბათუმლები მივა იქ. რაღაცით უნდა შეივსოს, თლა ისე მიტოვება არ შეიძლება მაგადილს. და იმედი მაქვს, რომ თუ ჩავერთოთ მთლიანად საზოგადოება და არა მარტო არქიტექტორები, დიზაინერები, არამედ მთელი საზოგადოება, ისტორიკოსები, არ დავივიწყოთ იქ მართლა ძველი ადგილები იყო, ის კატაკომბები რო იყო, უბრალოდ არ იყო ის ისტორია. იქ რაღაც მანიშნებელი უნდა იყოს, რაღაც დავტოვოთ, უნდა კვალი სიძველისა ფრაგმენტები. ეს ალამაზებს ახლა ბალტიისპირეთში მას შეხვედრილად და აი მაგალითად სან-ფრანცისკოში ვიყავი მაბადეეთო და ვამთავრებ. იქ საერთოდ აკრძალულია სანაპირო ზოლი მეთებზე სანაპირო ქვია, იქ სადაც კარიბჭეა და ზალატაე ვარატა რო არის ხიდი და აკრძალულია საერთოდ მაღალი შენობები, თაღოვანი ადგილია სან-ფრანცისკო. ყველაფერი უკან არის და დაბალი შენობები ქვემოთა. ბათუმი ცოტა სხვანაირადაა. ბათუმი აიტანს მაღალ შენობებს, მაგრამ ძალიან მჭიდროდ არ უნდა იყოს ეს 12 სართულიანები რო არის. ესე დადგმული და რო ხერგავს ყველაფერს და უშნო არ უნდა იყოს, შენობა უნდა იყოს ლაღი, გამწვანებული და არ უნდა გავდეს ერთმანეთს, ის ტყუპებივით არ უნდა იყვნენ. ამას ალბათ ჩაერთობა ხალხის სპეციალისტები და გამოცხდება ძალიან კარგი პროექტები. მე იმედი მაქვს და მაინც პერსპექტივაში მინდა მოვესწრო, რომ იყოს ძალიან ლამაზი რაღაც კარგი სასეირნო ადგილი რა. სტუმრების მიყვანა რომ გვიხაროდეს იქა. აი ეს ერთად ჩავერთოთ ყველანი რა საქმეში. ძალიან კარგი იქნება. მადლობა ბატონო გიორგი თქვენი წინვალი მოსაზრებისთვის და ბატონი რაული. მართლაც მნიშვნელოვანი პროექტია, რაც ასე ვთქვათ უდავოა და ქალაქის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია და ხელშეუწყობს. მე მაქვს შეკითხვა ასეთი, აი იახტ-კლუბთან დაკავშირებით. იახტ-კლუბი საერთოდ ქალაქისთვის, ზღვისპირა ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია, სადაც ნავები, აფრიანი ნავები, ესეთი მათი განთავსება იქნება და მათი საპარკინგე ადგილი იქნება და მე მაინტერესებს ეხლა არსებული მოცულობით, ასე ვთქვათ, დიდდება, თუ აი ახალი რეკონსტრუქცია კეთდება და როგორი იქნება, იმიტომ რომ ეს ამ პროექტის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია მთლიანობაში ის აუზიც და იახტ-კლუბი და აი როგორი იქნება და ის ასევე მაინტერესებს მთლიანობაში აი ამ შენობების მიწისქვეშა პარკინგები აი როგორი სახის იქნება და როგორი გაკეთდება. აი ეს დეტალები მაინტერესებს.
შესაძლებლობა იქნება იახტა რომ გამოვიდეს წყლიდან სპეციალურმა ამწემ აზიოს და მე ისეთ სივრცეში გადაიტანოს, სადაც ზეთის გამოცვლა, საწვავის ჩასმა არ იქნება იმ რისკებთან დაკავშირებული, რომ ზღვაში ჩაიყვაროს ეს ნავთო პროდუქტები. რასაც დღეს სამწუხაროდ ძალიან ხშირად ვაწყდებთ, რომ მიხვიდეთ იქან, დაინახოთ თქვენ თვითონ როგორ ხდება ეს გავზრდის შევსება, აბსოლუტურად ყველანაირი ნორმები დაუყოვნეთ. შემდეგ უნდა მოეწყოთ დაახლოებით 70 იახტის გასაჩერებელი ადგილი და თანამედროვე იახტის მიღების საშუალება უნდა იყოს. ისე კი არა, ეხლა ბორბლები რო აქვს, პაკრიშკები ეგრეთ წოდებული საბურავები და იმას უნდა სპეციალური დანადგარები, ამას როგორ უნდა მიიღო უსაფრთხოდ იახტა და როგორ გაუშვა. მე ამის სპეციალისტი არ ვარ, თუმცა ის კომპანია, ვისთან ერთადაც ამას ვაკეთებენ, არის ფერორი ეგეთი ფერეთი გოდიში ძალიან ცნობილი იახტების კომპანიების წარმომადგენლები არიან და სპეციალისტები არიან და თურქეთში ფლობენ იახტ სარემონტო ქარხანასაც და კარგად ებკვევიან ამ საკითხებში და ანუ ეს სრული სტანდარტების დაცვა. რა შეიძლება აი ეს ასეთი გვაქვს ენდოზე გაჩვენეთ აი და აუზის ეს არის ეგრეთ წოდებული აუზი ისეთივე როგორც დაახლოებით რივიერა ბიჩი როგორ იქა ეხლა ზღვაზე ღია უბრალოდ გადახურული სივრცეა, ღია კედლები არ აქვს, სადაც ხალხი ზაფხულში მიდის, კაფე, რესტორანია და იქვე არის პლაჟი, სადაც შეუძლია რომ გავიდეს და ზღვაზე დაიწყოს. ეს არის უკვე ეგრეთ წოდებული კლუბის სახლი, კლუბჰაუსის ეძახით, რომელიც აუცილებელია ყველა თანამედროვე იახტ კლუბისთვის, რომ კონდეს კლუბის წევრებისთვის თავშეყრის ადგილი, აქ არის საკონფერენციო დარბაზიც და რესტორანი არის, ორსართულიანი შენობა არის. ისიც არა კინაბეტონის კონსტრუქციით, იმიტომ რომ კინაბეტონის კონსტრუქციით აკრძალული არის ზღვის სანაპიროზე ნებისმიერი მშენებლობა, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს უნდა იყოს მსუბუქი კონსტრუქცია და თუ კი რაღაც საჭიროება იქნება ამ მსუბუქი კონსტრუქციის მარტივად დაშლა შეიძლება და გადატანა ისე რომ იქ არ დატოვო რაც ნარჩენი. აი ამაზეა ლაპარაკი. მადლობა. ბატონი ზურაბი და მგონი ხო, კი. გესალმებით. დიდი მადლობა პრეზენტაციისათვის. რაც უფრო შემდეგ ეტაპზე გადავედით, უფრო კვალიფიციური და უფრო მეტი ინფორმაცია მოდის. თან მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც იყო ჩართული, ვინც გამოხატავდა თავიანთ ასეს იყო კონსტრუქციული თუ არა კონსტრუქციული, იმიტომ რომ აი ამ ხალხის თანამონაწილეობამ, ბათუმელების თანამონაწილეობამ მიგვიყვანა დღეს. მე ვფიქრობ, ბევრად უკეთეს პროექტთან, იგივე რომ ერთი შენობა ამოღებულია, იგივე რომ პოდიუმების სახე შეიცვალა, იგივე რომ ყველა ქუჩა გამწოლი იქნება და ეს ყველაფერი მიგვიყვანა აი ამ მომენტამდე და აი ამისათვის მინდა მე ყველას კონსტრუქციულები იყვნენ, ზოგი შეიძლება უფრო აგრესიულად გამოხატავდა თავის პროტესტს, ყველას მინდა დიდი მადლობა გადაუხადო და კომპანიის წარმომადგენელსაც, მთელ კომპანიას, რომ ბევრი რაღაცა გაითვალისწინეს და იმედს გამოგდო მომავალშიც ეს ყველაფერი გაგრძელდება, რა თქმა უნდა, მათმა პროტესტმა მერიაზეც და ჩვენზეც იქონია თავისებური გავლენა და ჩვენაც უფრო ბევრ რაღაცაში მკაცრი ვიყავით, ბევრ რაღაცების გამოსწორება მოვითხოვეთ და დიდი მადლობა დღეს უფრო სიღრმისეულად მოვისმენე მე ეს ყველაფერი, მე რა თქმა უნდა ცალკე ინფორმაცია მქონდა, მაგრამ აი საჯაროდ სიღრმისეულად მოვისმენე ბევრი რაღაცები, კიდაც ის ისტორიულ ადგილას კი კატაგორიისთვის 2011-ში რო ყავდათ მიწვეული არქეოლოგები ბათუმის და იქ რო აღმოაჩინეს ორი რაღაც ჭასავეთ დინარის ქვებიდან გაკეთებული არქეოლოგები რო თქვენ ეს არ არის ისტორიული არაფერია ეს აგი ინფორმაციაც მაქვს ასე რომ საჯაროდ ასე რომ ეს ინფორმაციები გამოვიდა მე მადლობას გიხდით ამისათვის უკვე ბევრი აი ეს ადამიანი მათ აღარ ილაპარაკებს და ვიღაცა თუ რაღაცას არასდროს იტყვის ანალიზის საშუალება მიეცემა თქვენი დღევანდელი გაწევას. ჩვენ კიდევ ვართ საჭირო იქნება ნებისმიერ დროს საჯარო განხილვაში მივიღოთ მონაწილეობა. ეს ინფორმაცია, რაზეც დღეს ვილაპარაკე, არის ახლა პრეზენტაციაში ყველაფერს ვერ მოვაქცევა დავუშვათ რა კვლევებს ექნობა სიღრმისეულად ის კვლევების განხილვა ახლა უბრალოდ მაგას არ ეყოფა
დიდი ხანი, მაგრამ დაინტერესებულ პირებს ჩემს სავიზიტო ბარათებს დავარიგებ და ვიც უნდა ყველა ინფორმაციას გავგზავნო. მადლობთ ბატონო გოგა. ბატონი ბესო და გონი შევაჭამოთ შემდეგ. დიახ. ბატონო გოგა, მადლობას გიხსით რომ მოგზანდით. მე მექნებოდა თქვენთან რამოდენიმე კითხვა, ორ კითხვაზე გაიცა პასუხი. იახტ კლუბზე მინდა დაგისვათ. ტურისტული სეზონის დროს ბათუმელი, ბევრი ბათუმელი იყენებს ამ იახტ კლუბს, აქვს განთავსებული მცირე ზომის ნავები და წყლის სკუტერები. ისინი იყენებენ ამ იახტ კლუბს, სადაც ანთავსებენ, იქნება თუ არა მათთან მოლაპარაკება, მე მაინტერესებს რომ მხოლოდ განახლების შემდეგ ეს იახტ კლუბი განკუთვნილი იქნება მხოლოდ თქვათ ბიზნესმენებისთვის, რომლებიც შემოიყვანებენ ძვირადღირებულ ნავებს ან იახტებს და მაგ დიდი იმედი რომ იქნება განკუთვნილი ეს იახტ კლუბიც იმ უბრალო ადამიანებისთვის, რომლებიც ტურისტულ სეზონზე მუშაობენ და ანთავსებენ მაგ თავიანთ ტექნიკას. დიახ, მოგახსენებთ, დიდი მადლობა ამ შეკითხვით. ჩაგეკითხებით ზუსტად. მაგალითად, რამოდენიმე წლის უკან, ასე ვთქვათ, მსოფლიო საწყლოსნო სპორტის ფედერაციას უდოდა კანოეში და რეგატაში ის აფროსანი ნავები და ის მეორე რო არა კიდე ეს. ამაში უნდათ მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება და ჩვენი იახტ კლუბის სიმცირის და ფიზიკურად არ არის ის მდგომარეობაში რომ რაღაცა ჩატარდეს, იყვნენ ჩამოსულები რომ დაიწუნეს და აღარ ჩატარდა. ამ შემთხვევაში მომავალში ასეთი როცა კეთდება და მაღალი დონის იახტ კლუბი გვექნება, ხო? ექნებათ საშუალება იმის რომ თქვა ესეთი რაღაცები ჩავატაროთ და მე ვფიქრობ რომ ეს ხელს შეუწყობს ქალაქის ტურისტული ბიზნესის განვითარებას და ისეთ რაღაც მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდეს. ამ ნაწილში რამე პრობლემა ხო არ იქნება თქვენი მხრივ? მოგახსენებთ, ეხლა ჩვენი იახტ კლუბი უნდა გითხრათ რომ არის საკმაოდ პატარა. ეს ეხლა თუ რაღაცა ისეთ შორს ჭრეტელ გეგმებზე ვილაპარაკებთ, ეხლა ეს ჩვენი გადასაწყვეტი ბუნებრივი არ არის, მაგრამ უპრიანი იქნებოდა რომ გვერდზე ან იახტების გვერდზე როცა დიდი პორტი რო გვაქვს სამრეწველო, ეს სამრეწველო პორტი თუ გახდება სამოქალაქო პორტი, სადაც მივიღებთ უფრო დიდი, ეხლა ჩვენ მაქსიმალური იახტის ზომა რომ მივიღოთ, ეს არის 30 მეტრზე, ისიც გაჭირდება 27 მეტრზე მეტი იახტის სიგრძის მიღება. იმაში შიგნით ვერ შევა, გარედან თუ დადგება. საშუალება გვაქვს და სულ 70 იახტა არის კიდე იმ ლაგუნაში თუ შემოვყვანთ პატარა კატერებიანად მაქსიმუმ 100 ისიც არ გამო 90 იახტას ერთად მივიღოთ. ეს არის საკმაოდ პატარა მასშტაბი. რაც შეეხება ჩემპიონატებს, ამას ჩვენ ტერიტორია ვერ იზამს. ჩვენ ერთი რაც გვინდა ეს არის რომ იქ არის აფროსნობის სააფროსნო სპორტის ეს არის რა ქვია ფედერაცია. ეს ფედერაციის ხელმძღვანელი არის ადამიანი, რომელიც ამ პროექტში ჩართულია, დევი ქიტუაშვილი და მას ძალიან უნდა რომ რაღაცა ეს სასწავლო სავარჯიშო, ახალი სპორტსმენებისთვის რაღაცა ტერიტორია გამოიყოს და დაეთმოს ამ ხალხს. მაგრამ ეხლა მსოფლიო ჩემპიონატზე ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით, ეს არც მესმის ის რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილოს. ხო, თუ კი ესეთი რაღაცაა, ჩვენ დიდი სიამოვნებით ან სპონსორობის ნაწილის რაღაც შეგვიძლია ვიტვირთოთ, ხა წინასწარ ლაპარაკი მიჭირს ეს რა თანხებთან იქნება დაკავშირებული როგორ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიცი რომ ჩვენი კომპანია აფინანსებს გვერდში უდგას სათხილამურო სპორტის ფედერაციას ძალიან სერიოზულად და ესეთი რაღაცა, ეხლა მაგალითად ის რომ საქართველოში უნდა ჩატარდეს ფრისტაილის მსოფლიო ჩემპიონატი, ეს არის ჩვენი კომპანიის მათ შორის ძალიან დიდი დამსახურება და ანუ ამ მიმართულებით და ეს მიმართულებაც მეთქი მნიშვნელოვანი იქნება. სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებები აღებული აქვს Silk Road და დიდი სიამოვნებით. ის არის პატარა ნავები მოცულობით სასპორტო, რომელსაც დიდი ადგილს არ იჭერს ის 21 მეტრი და 25 არ ჭირდება. სამწუხაროდ ამ სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ იმ დევი როგორც მოგახსენეთ, დევი ქიტუაშვილთან ერთად სიამოვნებით დავილაპარაკებთ ამ თემაზე, მაგრამ ეს ჯერ უნდა გაკეთდეს ეს პროექტი. რა თქმა უნდა გაკეთების რომ მე ეს როგორც გითხარით, სტანდარტების მიხედვით ვერ ვიღებთ ამ იახტებს აქ, ვერ. და დგანან ესენი თქვენი კითხვასაც დაუბრუნდები ხა,
რომ აი ამ ხალხთან ჩვენ გვაქვს ვალდებულება რომ გავაგრძელოთ კონტრაქტები, რაც არის არსებული ტარიფებით 2 წლით მინიმუმ და ეს რა თქმა უნდა ამ ვალდებულებას ჩვენ ვასრულებთ, მაგრამ როდესაც იახტყლუბი განახდება, იქ იქნება ახალი ტარიფები ბუნებრივია და აქ ეხლა დგას ხალხი, რომელიც საერთოდ არ იხდის თანხას, რაც არ არის სწორი ეხლა პარკინგი მანქანას რაღაც აჩერებ, რა თანხა უნდა გადაიხადო. ისევე არის ნავზე ხა ამით რომ სარგებლო უნდა გადაიხადო. არის კიდე თევზჭერი კატარღები აქა. ამ თევზჭერ კატარღებს სჭირდება სხვა ადგილი, არ შეიძლება. და ხა გვაქვს მოლაპარაკება მუნიციპალიტეტთანაც და ეკონომიკის და ფინანსთა სამინისტროსთანაც, რომ იქნებ რამე სხვა ადგილი გამოეყოს ამ ადამიანებს, რომ ეს კატარღები გაჩერდეს სხვაგან. იმიტომ რომ ტურისტული ატრაქციებიც და თევზჭერი გემებიც ერთ ადგილას არ უნდა ჩერდებოდა. და ეს პრობლემები არსებობს და გადაწყვეტა საჭიროებს და იმედი გვაქვს, რომ ადგილობრივ მთავრობასთან ერთად ამ პრობლემებს მოვაგვარებთ. მადლობა თითოეულ თქვენთაგანს, მადლობა კომპანიის წარმომადგენლებს ასეთი ღრმა შინაარსიანი შეხვედრისათვის. წარმატებები.